მოგესალმებით, დღეს იმართება მრჩეველთა საბჭოს მურიგის სხდომა, შემდეგი დღის წესრიგით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს 2020-2021 წლების პროგრამული პრიორიტეტების რადიოს, ტელევიზიისა და ინტერნეტის ნაწილში განსაზღვრასთან დაკავშირებით საჯარო ადმინისტრაციული წარმოების დაწყების საკითხის განხილვის თაობაზე. Როგორც მოგეხსენებათ, ტელევიზია ვალდებულია ამ დოკუმენტის მიღებისას სახელმწიფოს ზოგად ადმინისტრაციული კოდექსით განსაზღვრული პროცედურებით და დაიწყო საჯარო ადმინისტრაციული წარმოება. სანამ უშუალოდ პროცედურაზე გადავალთ განხილვის მინდა განცხადებები გავაკეთო. ერთი ის რომ არის მენეჯმენტთან კომუნიკაცია და მრჩეველთა საბჭოს წევრები ალბათ ამის საქმის კურსში არიან, რომ იმ თანამშრომლებზე რომლებმაც იმუშავეს თავისი პრაქტიკულად სიცოცხლისა და ჯანმრთელობის რისკის ფასად მთელი ამ პანდემიის განმავლობაში გამოწერილი იყოს და გარკვეული ფინანსური წახალისება და მე იმედი მაქვს, რომ ამაზე ვიმუშავებ და შევთანხმდებით აუცილებლად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე საკითხი არის დისტანციური სხდომის საკითხი, რომელზეც იყო საუბარი წინა სხდომებზე. დისტანციური სხდომასთან დაკავშირებით აპარატმა წარმოადგინა თავისი მოსაზრება, სამართლებრივი დასკვნა. პრინციპში საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოსაც აქვს მსგავსი პრაქტიკა და ამ შემთხვევაში ჩვენ განსხვავებული პრაქტიკა არ გვაქვს, რომ დისტანციური სხდომა კანონით შესაძლოა გაიმართოს მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის დროს ან ფორს-მაჟორულ ვითარებაში, სხვა შემთხვევაში დისტანციური სხდომებზე და მუშაობის პრინციპზე მრჩეველთა საბჭო ვერ გადავა. თუმცა ეს ასევე მოითხოვს რეგლამენტში ცვლილებას და მე მგონი რეგლამენტში ცვლილების ინიციირება უნდა გავაკეთოთ, თუ რა თქმა უნდა საწინააღმდეგო არაფერი გაქვს. თუ რამე განცხადებები გინდათ გავაკეთოთ, ექნებათ მრჩევლებს რამე მოსაზრებები, სანამ უშუალოდ საკითხზე გადავალთ და როგორ ვიმსჯელებთ ამაზე, გისმენთ. არაფერი? არა. კი ბატონო. მე თამართან მქონდა მოკლე საუბარი. მე ვფიქრობ, საჯარო ადმინისტრაციული წარმოება და თქვენ ახსენეთ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, რომელიც ითვალისწინებს მაუწყებლის პროგრამული პრიორიტეტების მიღებას. ასე არ ხდება, მინიმუმ ჩვენ უნდა გქონდეს პროექტი და დღეს, ანუ სამუშაოს შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია პროექტი გამოვაქვეყნოთ, ან გაუგზავნოთ მაუწყებელს, ან გაუგზავნოთ სამეურვეო. არა, მაგაზე მივდიოდი, მაგაზე მივდიოდი ზუსტად. რაღაც დოკუმენტი უნდა იყოს. არა, გასაგებია და მაგისკენ მივდიოდი მე მეგონა რომ დღის წესრიგთან დაკავშირებით საკითხზე იყო საუბარი. სხვა საკითხზე თუ არ საუბარი. საბჭოს დებულებაში მეც მაქვს ინიციატივა რაღაც რეგლამენტში შეტანის, მაგრამ სამუშაო შეხვედრას. კი ბატონო, კარგით, მაშინ დავიწყოთ საკითხის განხილვა. ხო, ვეთანხმები და სწორია და ეგეც არის გათვალისწინებული პროექტი უნდა იყოს. მოსაზრებების წარმოდგენა, მოსაზრებები ის რაც უნდა იყოს ასახული პირველადი პროექტის სახით ეთხოვა მრჩევლებს, წარმოდგენილია პრინციპში მოსაზრებები, აპარატს აქვს ეს მოსაზრებები. ეხლა დღეს ჩვენ ამ მოსაზრებები ძალიან ესეთი მრავალფეროვანია და ბუნებრივია სხდომაზე განხილვა სათითაო წაკითხვას არ დავიწყებთ. ამას მიეცემა ერთიანი პროექტის სახე. არც ერთი მოსაზრება, რომელიც რომელიმე მრჩეველს ექნება, რა თქმა უნდა, ეხლა იმ თავითვე ვთქვათ, მიღებული ან მიუღებელი არ იქნება მსჯელობისთვის გამოტანილი საზოგადოებრივ სამსჯავროზე. შემდეგ უკვე გამოქვეყნდება, ასე ვთქვათ, მოსაზრებების წარმოდგენის პროცედურა დაინტერესებული მხარეების მხრიდან, მოქალაქეები თუ სხვა ჯგუფები, ვინც იქნება. ეს მოსაზრებები შემოვა იმ დადგენილი წესით, რომელიც იქნება დადგენილი საჯარო ადმინისტრაციული წარმოების პირობებში. საბოლოოდ დაახლოებით 20 დღე აქვს პროექტის შეჯამებისთვის მრჩეველთა საბჭოს. შემდეგ უკვე იმ მოსაზრებების გათვალისწინებით, რომელიც იქნება წარმოდგენილი, ასევე რომლებიც აქვს მრჩეველთა საბჭოს წევრებს წარმოდგენილი, შეჯერდება მრჩეველთა საბჭო გარკვეულ ერთიან პროექტზე და ამ პროექტს შემდეგ უკვე ერთი კვირის განმავლობაში უყრის კენჭს და ის პროექტი გადაეგზავნება სამეურვეო საბჭოს დასამტკიცებლად. ეს არის პროცედურა. ეხლა ანუ მე ისე თქვა მინდა იცი, ანუ პროექტი რომელიც უნდა გამოვაქვეყნოთ ჩვენ, ეს პროექტი ზაკის თანახმად, ანუ სანამ ჩვენ დავიწყებთ მას შემჩნევას პირველადი ვერსია, ანუ დღეს პროცესს უნდა გამოქვეყნოთ პროექტი, ეს უნდა გაეგზავნოს სამეურვეო საბჭოსაც და დირექციასაც და გამოქვეყნდეს ვებზე, ანუ ამას თუ დავაკეთებთ, იმიტომ რომ მე ჩვენ რო შევჯერდებით და სხვა პროექტს მივიღოთ, უნდა იცოდეს პირველადი ვერსია და ბოლო ვერსია. გადაწყვეტილების პროექტი სწორედ არის, რომ გამოქვეყნების პროცედურა ხა დღეს
გამოქვეყნება, იმიტომ რომ წარმოდგენილი მოსაზრებები, ასე ვთქვათ, შეიკრას უნდა ერთიანი პროექტის სახით და 22 მაისამდე, ხო? თუ ან 21 მაისამდე. 21 მაისის საათით გამოქვეყნება ვებგვერდზე, რა თქმა უნდა, გადაეგზავნება სამეურვე საბჭოს და დირექცია ჩართული როგორც დაინტერესებული მხარე, რა თქმა უნდა, იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ კომუნიკაცია უნდა გავიაროთ, რესურსები რამდენად შეიძლება, ჩვენ სურვილები შეიძლება ძალიან დიდი გქონდეს, ბევრი და მრავალფეროვანი, όμως მნიშვნელოვანია, რომ ამის რესურსი გააჩნდეს ტელევიზიას. კარგით, თუ სხვა საკითხი, სანამ თქვათ გადაწყვეტილების პროექტს დავამტკიცებთ. სამართლებრივი დასკვნის ნახვა სად შეიძლება? სამართლებრივი დასკვნას მოგაწვით აპარატი არის შემიძლია. არა, ელექტრონულად მომწონს. კი ბატონო. ანუ რომელი რიცხვია პროექტის გამოქვეყნების ვადა? 22 ვიწერია პროექტში. 22 პარასკევი, ხო? იქედან აითვლება დღეში სრულდება ანუ მაინც. 22-მდე შეგვიძლია შენიშვნების წარმოდგენა. იქედან ახლა პროექტი გეთხოვა, ყველას ეთხოვა პრინციპში, რომ რაღაცა პირველადი ვერსია წარმოდგენილი ყოფილიყო, რომ ყოფილიყო ერთიან ფორმაში. კი ბატონო. მე ვერ მომასწავლა სხვა დრო წარმოვადგინე. კი ბატონო, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც პირველადი ვერსია არის პროექტის. მოსაზრებები წარმოდგენილია ბატონ კიას, ბატონ თამილას. არა, მე კი წარმოვადგინე, მაგრამ სანამ წარმოვადგენდი, მე ვერ გავიგე რა უნდა გამეკეთებინა. აი, თამუნა კი მწერდა, მაგრამ მე მეგონა რომ თქვენ უნდა წარმოგედგინათ პროექტი. ვერ მივხვდი, ანუ დანაწევრებულად ვერ გავიგე რა უნდა გამეკეთებინა, ну როცა გავიგე გუშინ ღამე ვიმუშავე და გავუგზავნებე თამუნა. მრჩეველთა საბჭომ უნდა გასაწყოს პრიორიტეტი და გასაგებია, მრჩეველმა უნდა მაგრამ გასაწყოს უნდა ბატონო, გააკეთოს ვინაიდან ტელევიზია. თქვენ იყავით აქ მოხსენებელი, ვერ მივხვდი რა უნდა გამეკეთებინა. მრჩეველმა უნდა წარმოადგინოს მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით თუ რა პრიორიტეტები უნდა უნდა აისახოს ახლა. არა, გასაგებია, მაგრამ ეს მგონია რომ ძალიან ელემენტარულია, რომ მრჩეველმა რა უნდა გამეკეთებია. გასაგებია რა უნდა გამეკეთებია და ვერ მივხვდი. ეს არის მრჩეველის თავარი ფუნქცია. ეს არის მრჩეველის თავარი უფლებამოვალეობა, რომ იმსჯელოს ბიუჯეტზე და პრიორიტეტებზე. ხა პრიორიტეტები ვერ მივხვდი, არ ვიცი ახლა ეგ ძალიან მე მგონია რომ ძალიან ვერ გავიგე რა უნდა გამეკეთებინა მოხსენებელი, ვინაიდან თქვენ იყავით და პროექტი მე წარმოვადგინე საკითხი და პროცედურებსაც გავსაზღვრავთ თუმცა ხა პროექტიო და მე ვიფიქრე რაღაც პროექტი უნდა წარმოგედგინათ. პროცედურებიც განისაზღვრება. ახლა მე თქვენს მაგივრად თქვენ რაც ფიქრობთ რომ ტელევიზიამ რა უნდა გააკეთოს, იმას ვერ ვიტყვი ბუნებრივია. ხო, ამიტომ ის თქვენ უნდა თქვათ და ყველა მრჩეველს ქონდა ამის საშუალება, რა თქმა უნდა. მიმდინარე საკითხებში მაქვს რამდენიმე. კი ბატონო, მაშინ თუ წინააღმდეგი არ ხართ, მე გადაწყვეტილების პროექტს დავიკითხავთ, რამე შენიშვნა ხო არ არის? ვიტყვი, არა, მოსაზრებას ვიტყვი. კი ბატონო. მე შემიძლია გავახმოვანო მოსაზრებები რაღაც. ანუ იქვე თამარ რომ მივხვდით რომ პროექტი რო გამოქვეყნდება, იქ 20 დღიანი ვადა აქვს მესამე პირებს თემას წარმოდგენისთვის და რაღაც რო ჩაიკეტება მე პირობითად და იმაზე უნდა ვიმსჯელოთ რომ გარკვევით იყოს მითითებული. და მე სამეურვეო საბჭოსაც უნდა მივცეთ ვადა, იმიტომ იმდინარე პროგრამ პრიორიტეტებს ვადა უმთავრდა 1 ივლისს და შესაბამისად სამეურვეო საბჭოსაც რაღაცა ვადა უნდა კონდეს, რომ სამეურვეო საბჭომ ეს უკვე მიღებული მრჩეველთა საბჭოს პრიორიტეტები დაამტკიცოს. ხოდა კარგი იქნება სანამ არსებიცი გადავალთ რომ პროექტს რომელსაც გამოვაქვეყნებ ჩვენ მე რაღაც შემოწერებში მიწერია ანუ წინ წრებათ რო ვიცოდე ადმინისტრაცია როგორ ხედავს ამ შეასრულებს ვერ შეასრულებს ანუ ისე არ ვქნათ რომ ჩვენ რაღაცას წერთ და ის რა ანუ მოსაზრება არ წარმოადგენს რომელიმე ქვიკიდეთ მენეჯმენტთან კომუნიკაცია ასე რო არ გავაკეთო და ახლა ჩვენ გვაქვს პრიორიტეტები მოქმედი დღეს რომელთაც არ სრულდება და რეაგირება არ გვაქვს ხო ჩვენ როგორ არა გვაქვს მენეჯმენტთან სულ ვეუბნებით მენეჯმენტს ჩვენ თუნდაც საგამოძიებოს ნაწილში მენეჯმენტთან რა თქმა უნდა კომუნიკაცია იქნება რომ პრიორიტეტები ისეთ იყოს რომელსაც ტელევიზიის ადამიანური ფინანსური და ტექნიკური რესურსები გაწვდება ახლა ძალიან ვარსკვლავებს ვერ მაგრამ ისეთი არ უნდა იყოს როგორიც დღეს არის ძალიან მცირე გადაცემებით ძალიან პატარა ბადით ბატონსოს თქვენ გინდოდათ რაღაც მე კიდევ ერთხელ გადავიკითხე მაუწყებლობის შესახებ კანონი უკვე იმ თვალით როცა პრიორიტეტებზე მუშაობას ვიწყებთ თორე ისე 6 წლის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ მაქვს წაკითხული რაც ჩვენი მაუწყებელი დაფუძნდა და მინდა როცა ჩვენ ვიმუშავებთ პროექტზე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ის რაც ჩემოდიცით ოღონდ ჩემი თვალსაზრისით ჩამოვაყალიბე მთელი კანონიდან ის ნაწილები, რომელსაც უნდა გავიყოდოთ და რომელსაც არ უნდა ავწდეთ. აუცილებლად საკვალიცინებელი რაც არის. ფაქტობრივად იმ პროგრამებმა, რომელიც უნდა აწარმოოს აჭარის მაუწყებელმა,
ამ პროგრამებმა უნდა უზრუნველყოს, კიდევ ერთხელ გახსენებთ. საზოგადოებაში არსებული პლურალიზმი, ეს უნდა ასახოს. ეთნიკური, კულტურული, ენობრივი, რელიგიური, ასაკობრივი და გენდერული მრავალფეროვნება უნდა იყოს ასახული პროგრამებში. ქვეყნის თვითყოფადობის, სულიერი ფასეულობებისა და კულტურული მრავალფეროვნების განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. ხელი უნდა შეუწყოს ასევე ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციას. შემდეგ ზნეობისა და ადამიანური ღირებულებების დაცვას, საზოგადოებრივ თანხმობასა და ტოლერანტობას. აი ეს არის რის უზრუნველყოფასაც ჩვენ კანონი გვთხოვს. თვითონ პროგრამებს რაც შეეხება ასე დავაჯგუფე, რაც კანონშია მოყვანილი, ეს არის ახალი ამბები, საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამები, საგანმანათლებლო შემეცნებითი პროგრამები, კულტურული და სპორტული პროგრამები, რომელშიც ჩემი აზრით შედის არა გადაცემები კულტურის და სპორტის შესახებ, არამედ თვითონ სპორტული რეპორტაჟები და კულტურული, ანუ ის მასობრივი ღონისძიებები და კონცერტები, რომელიც უნდა გადაიღოს მაუწყებელმა. ბავშვთა და მოძართა ინტერესების შესაბამისი პროგრამები და ასევე ჩვენ ვართ ვალდებული ისტორიული ღირებულების მქონე პროგრამები შევინახოთ და დავაარქივოთ. აი ეს 7 პუნქტია, რომელიც ასახავს პროგრამების ხასიათს, თვითონ ფორმას. და ასევე რისი გაშუქება ევალება, ეს უკვე ესე იგი ამ მაუწყებლობის შესახებ კანონის ძირითად ნაწილში, სადაც ახსნილია პროგრამული პრიორიტეტები, იქ არის მოყვანილი. ჩვენ გვევალება აჭარის ინტერესების დაცვით გავაკეთოთ ეს საზოგადოებრივი მაუწყებლისგან განსხვავებით, ეს არის საქართველოს საშინაო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები, საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართულებები, მაუწყებლობის სფეროში სახელმწიფო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები, ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაცია და ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებული მოვლენები. აი მოკლედ მე ჩამოთვალე ყველა ეს ასპექტი, რასაც კანონი გვთხოვს და გარდა ამისა, რაც კანონის მოთხოვნაა, ჩვენ უნდა დავამატოთ ის ასპექტები, რომელიც არის ტრადიციული და ჩვენი ტელევიზიისა და რადიოსთვის და რომელიც ასე იგი, რომლის დაძლევასაც ჩვენ შევძლებთ. თუ ტრადიციული არა, ტურიზმი და საზღვაო, თუ ტრადიციული ტურიზმი და საზღვაო. იმისთვის ვარ ჩვენ, რომ ეს ამას დავამატოთ, ეს არის ფუნდამენტი, რასაც კანონი ითხოვს. რაც შეეხება არსებულ პრიორიტეტებს, მე მინდა აღვნიშნო, თქვენ მსგავსი რამ ამ თემაზე თქვით უკვე. სამწუხაროდ დღემდე იყო არსებობდა ტრადიცია, რომელიც ცოტათი უნდა შევცვალოთ და უფრო მაღალ საფეხურზე უნდა ავიყვანოთ რა კუთხით. დღემდე ჩვენი წინამორბედი კოლეგები, ღრმა პატივისცემით ვიხსენიებ მათ და ასევე ორი ეტაპის მენეჯმენტი, ერთ შემთხვევაში მე ვიყავი და მეორე შემთხვევაში ხალბატონი ნათია კაპანაძე. ამ პერიოდის განმავლობაში ბორდისა და დირექტორის დამოკიდებულება სამწუხაროდ იყო ანტაგონისტური, ეს გამოწვეული იყო შეიძლება იმით, რომ ახალთაფუძნებულია მაუწყებელი და პრაქტიკა ნაკლები იყო და პრიორიტეტები ხშირად იყენებდნენ ზუსტად ამ ანტაგონიზმის გასაღრმავებლად და ეს მიდგომა ჩვენ მე მგონი უნდა შევცვალოთ. ფაქტობრივად ხშირად მithქვამს და ვიმეორებ, აი კონკიას რო ორი ტიპის მარცვალს დაუყრიან და დილამდე რომ უნდა გამოარჩიოს, ფაქტიურად ასეთი სახე ქონდა პრიორიტეტებს. ანუ ბორდი დაუყრიდა დირექტორს როგორც კონკიას ამ დოგვის დამხუდოს მარცვალს როგორც არის და დირექტორს უნდა გამოერჩია. ჩემი აზრით პრიორიტეტების ჩვენ უფრო მაღალ საფეხურზე უნდა ავიყვანოთ და ეს უნდა გადავაქციოთ სახელმძღვანელოდ და პრიორიტეტების ძირითადი ნაწილი უნდა იყოს ფინანსური ანალიზი, სადაც მენეჯმენტმა არა მარტო დირექტორმა, არამედ ფინანსური ტექნიკური სამსახურის უფროსებმა და სხვა სამსახურის უფროსებმა ის კაფიოთ, როგორც სახელმძღვანელოში წაიკითხავ, ისე უნდა მიხვდეს და რომ რა თანხა რა ნაწილზე იხარჯება და პრიორიტეტებში არ უნდა იყოს ის ნაწილი, რომლისთვისაც თანხა არ იქნება გამოყოფილი. დიდი მადლობა ეს მინდა. მადლობა. შეიძლება დავამატო პროგრამული პრიორიტეტების განსაზღვრისას და ბიუჯეტის დაგეგმვისას აუცილებლად ამასაც კანონი ითხოვს. მრჩეველთა საბჭომ წინა სეზონის მიღწევები უნდა შეაჯამოს ალბათ და ხარვეზები უნდა გაითვალისწინოს რა იყო. თუნდაც ფინანსების ხარჯვის კუთხით.
იმიტომ რომ არსებობს რაღაც კომისია მუშაობს ტელევიზიაში, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე, რომელ გადაცემაზე რა ფინანსი იხარჯება და თქვათ რა შედეგებს დებენ ეს გადაცემები, ან გახდება ალბათ მალე ცნობილი ჩვენთვისაც და საზოგადოებისთვისაც ეს შედეგები და თქვათ რეიტინგის მიხედვით, ჩემი აზრით, ძალიან ბოლო ადგილებზე მყოფი გადაცემები. მე ვამბობ ახლა საერთოდ რო არ ყავს მაყურებელი და პირიქით იმ დროს, როდესაც ის გადაცემა გადის, სხვა არხზე გადართავენ მაყურებლები, ეს გადაცემები ან უნდა გადახალისდეს, ან უნდა დაიხუროს. და სატელევიზიო სეზონის დაწყებამდე აუცილებლად უნდა გამოცხადდეს კონკურსები ახალ გადაცემებზე პრიორიტეტების გათვალისწინებით და აქ ძალიან დიდი როლი აქვს მრჩეველთა საბჭოს. მრჩეველთა საბჭომ ძალიან უნდა იაქტიუროს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ დღეს რაც გვაქვს საეთერო ბადე, როგორც რადიოში და როგორც ტელევიზიაში, არის ძალიან მწირი და ეთერში გადის უფრო მეტი მექანიკური პროდუქცია, საინფორმაციოს თუ გამოვაკლებთ, რა თქმა უნდა და ანალიტიკას. უფრო მეტი მექანიკა გადის, ვიდრე ვთქვათ ჩვენს მიერ შექმნილი გადაცემები. მე მოსაზრებებში მიწერია ვთქვათ ისეთი თემაც, რომ უნდა შეიქმნას ჩვენთან ფილმები, სერიალები, მაქვს ინფორმაცია, რომ რაღაც ფილმზე მიდის მუშაობა, ხო, სერიალზე. ეს რა თქმა უნდა, კარგია, რომელიც ალბათ ასახავს თქვენ რას თქვით, სოსო, საზღვაოსნო თემასაც, ტურიზმსაც და ასე შემდეგ, ურბანულ განვითარებასაც ალბათ. არ ვიცნობ ფილმებს. ხო, მეც არ ვიცნობ, მაგრამ ფოტოებს ვნახულობ ხანდახან და ვხვდები, ვთქვათ, რაზე არის იმ ფილმებში საუბარი. დანარჩენს ალბათ, როცა წარმოვადგენთ, ყველა როცა წარმოვადგენთ ალბათ იმის შემდეგ. ხა მინდოდა გამესნო საზოგადოებისთვის, აი საუბრობდი იმაზე, რომ წირია ძალიან ბადე. აჭარის ტელევიზიაში გადაცემათა რაოდენობა შემცირებულა პანდემიის ფონზე, კი იცით, ახლა დაიხურა რაღაც გადაცემები, 12 საავტორო გადაცემაა და იყო თქვენი დირექტორობის ჟამს 19, 10 პირდაპირი თოქ-შოუა, იყო 11, მათ შორის 2 გადაცემა რადიოვიზია და თვითმმართველობის მიმართულებით 2 პლატფორმაზე გადის. ასეთივე ამბავია რადიოშიც. ყველაზე დიდი დრო, რა თქმა უნდა, უჭირავს ახალი ამბების გამოშვებებს, 13 გამოშვება გადის დღის განმავლობაში, მაგრამ მე ვფიქრობ, გადასახედი არის ერთიანი ნიუსრუმის სტრუქტურა, აუცილებლად, აი პრიორიტეტი უნდა გაითვალისწინოს ეს მენეჯმენტმა, ან უნდა დაემატოს რადიოს საინფორმაციოს, თქვათ, რაღაც რესურსი ადამიანური, ან ცალკე უნდა გამოიყოს, რაღაც უნდა მოიფიქროს მენეჯმენტმა ამ მიმართულებით. აუცილებლად გასაკეთებელი ამბავია ეს. და კიდევ უნდა გადაიხედოს აუცილებლად სახელმწიფო პოლიტიკა. აუცილებლად უნდა გადაიხედოს, რადგან გეტყვით ეხლავე ადამიანებს ძალიან ბევრ ადამიანს ხო, თავარი უნდა ჩანდეს, ისმოდეს და იკითხებოდეს ქალაქად და სოფლად ცხოვრები მოქალაქეების მოსაზრებები და რჩევები და რეკომენდაციები. ცოტა აკლია ეს, მithumetes ამ პანდემიის ფონზე ძალიან საგრძნობლად აკლდა ჩვენს ტელევიზიას და აუცილებლად უნდა შევეხო დახურულ, თქვათ, არ ვიცი, შეჩერებულ გადაცემებს და ადამიანების გაშვებას სამსახურებიდან. რა თქმა უნდა, არავის არ უხარია დღეს ამ ფონზე ადამიანის სამსახურიდან გაშვება, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი საქმე, მრჩეველები მენეჯმენტისგან არიან გამიჯნულები და მრჩეველები ამ საკითხს ვერ გადაწყვეტენ. ერთადერთი ჩვენ შეგვიძლია მივცეთ რჩევა მენეჯმენტს ამ მიმართულებით, თორემ საკადრო პოლიტიკას ჩვენ არ წყვეთ. რა თქმა უნდა, ძალიან გულდასაწყვეტია და გადასახედია ეს მიდგომაც. დიდი მადლობა. ახლა პრიორიტეტებთან დაკავშირებით ერთი კი, ბოდის დირექტორმა თქვა წინასწარმოაზე რეიტინგებს ვითვლით, ხო ვიცი რომ არ ვითვლით და რა ფერ უნდა მივხვდეთ მედიას 31 იანვრამდე არის დაგვიანებით რეიტინგები. სანამ რეიტინგებზე გადავალთ, ერთ პრიორიტეტებთან დაკავშირებით, მაგრამ ვიტყვი და რეიტინგებთან დაკავშირებით ბატონი სოსოც ინფორმირებულია და პრინციპში გეტყვით, როგორ შეიძლება დაგვიანებით რეიტინგების დათვლა. ეხლა პრიორიტეტების მოქმედების პრაქტიკა საერთოდ ჩვენთან იყო 1 წელი. მე ფიქრობ და იქნებ ვიფიქროთ ამაზე, რომ პრიორიტეტების მოქმედების დრო ემთხვეოდეს დირექტორის უფლებამოსილების ვადას. და რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, ჰარმონიზებული იყოს სამეურნეო საბჭოს
პრაქტიკაც დაახლოებით ასე 3 წლიანია თუ არ მეშლება იქ პრიორიტეტების მოქმედება, თუმცა ერთი წელი ერთი რომ ძალიან მცირე დროა იმისთვის რომ არსებით შედეგებზე გახვიდე, გააჩნია რა თქმა უნდა რა მიზნებს და ამოცანებს დაისახავ და მეორე მხრივ ასე ვთქვათ მენეჯმენტსაც ექნება იმის საშუალება რომ ბოლომდე ასე ვთქვათ პასუხისმგებელი იყოს ერთი პრიორიტეტებზე, რომელიც გაწერილი შეიძლება წლებში იყოს, ასე ვთქვათ, ერთ წელში არ იყოს კონცენტრირებული, მაგრამ რამოდენიმე წელზე იყოს გაწერილი, ან ისეთი ამოცანები იყოს, რომელსაც სჭირდებოდეს რაღაცა უფრო დიდი პერიოდი გადასაჭრელად. და ერთი საკითხი კიდე პრიორიტეტების მიღების ვადა, ახალი სეზონის დაწყების ვადა და საბიუჯეტო წელი არის ძალიან აცდენილი ერთმანეთთან, რაც ტექნიკურ პრობლემებს ქმნის ზოგადად, რადგანაც ასე ვთქვათ, საბიუჯეტო წელის უბრალოდ ახალი სეზონის დაწყებისას მეტნაკლებად პრიორიტეტები მიღებულია, თუმცა არ იცი უკვე მომავალ წელს რა ფინანსები ექნება შემოსავალი, იმაზე ვერ ასწორებ, ასე ვთქვათ, მიმდინარე პრიორიტეტებს და იმ მოთხოვნებს, აქედან გამომდინარე, შეიძლება ვიფიქროთ ამის ჰარმონიზაციაზე რაღაცნაირად, არ ვიცი, რომ ეს პროცესები ერთმანეთს ხელს არ უშლიდეს ტექნიკურად. მენეჯმენტი ინფორმირებული იყოს იმაზე რა ფინანსები ექნება და იქედან გამომდინარე დაგეგმოს, ასე ვთქვათ, პრიორიტეტებიც საბიუჯეტო წელთან ახლოს იყოს ან სატელევიზიო სეზონთან, ისე რომ ხელი არ შეეშალოს ყოველ შემთხვევაში მენეჯმენტს, რომ მომავალი წლის პარამეტრები მეტი ექნება თუ ნაკლები ექნება, იმან ხელი არ შეუშალოს იმას, რომ მოქმედ პრიორიტეტებს შეასრულებს თუ არა. ეხლა ჩვენ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ეხლა მთლიანი შიდა პროდუქტი როგორ შეიცვლება არ ვიცით, ბუნებრივია და რანაირი საბიუჯეტო ასიგნებები ექნება ტელევიზიას, ეს პირველი შემთხვევაა საერთოდ და აქედან გამომდინარე შესაძლო გახდეს შეიძლება რაღაცა თქვათ ადაპტირება იმ ასიგნებებთან, რომელსაც შემდეგ უკვე სახელმწიფო ამ შემთხვევაში გამოუყოფს ტელევიზიას. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ სატელევიზიო სეზონი, პრიორიტეტების მიღების ვადა და საბიუჯეტო სეზონი რაღაცნაირად თანხმდროში უნდა მოვიყვანოთ. საბიუჯეტო პროცესს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, ნამდვილად, ეს ხა საბიუჯეტო კოდექსით არის განსაზღვრული, თუმცა დანარჩენი ორი, ასე ვთქვათ, ჩვენი უფლებამოსილების ვერ დავიწყებთ. გასაგებია, მე ამბობ ინიციატივას ვამბობ, რომ ვიმსჯელოთ ამაზე, როგორ შეიძლება ყოველ შემთხვევაში ახლოს იყოს ეს პროცესები ერთმანეთთან, რომ ხელი არ შეუშალოს ტექნიკურად. სეზონი ყველგან იწყება. გია ამბობდა რაღაცას. ორი საკითხი მაქვს, კიდე გია შეიძლება ვთქვა, ვეძებდი წეღარ და ვერისავქენი. ანუ პრობლემატურია ის ფაქტი, როდესაც პროდუქტის შექმნელს, ჟურნალისტს, რეჟისორს, პროდიუსერს არ აქვს სამუშაო ადგილები იმ ფონზე, როცა გარემონტებული მესამე სართული გვაქვს თავისუფალი და არ ვიცი, მე ვიცი ახლა რომ მიდიოდა ამ მიმართულებით მუშაობა და რაღაც ტენდერები ვერ გამოცხადდა, ხო, დამეხმარეთ საფინანსო სამსახური. გამოცხადდა უკვე? ანუ რა მიმართულებით გამოცხადდა, მაინტერესებს. მესამე სართულს გასაგებია, მადლობთ და კიდევ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასა და რადიოში კვლავ მოქმედებს უთანასწორო სახელმწიფო პოლიტიკა. მოდიან თანამშრომლები, გვეუბნებიან, აი გუშინაც ჰქონდა შემთხვევა, ერთ-ერთი ჯგუფის წევრები მოვიდნენ და ვთქვათ, უნდათ ამ თემაზე საუბარი. და არ არის გათვალისწინებული ძალიან ბევრი თანამშრომლის შრომითი გამოცდილება, პროფესიონალიზმი, განათლების და განვითარების დონე. ამიტომ პირველი რიგის ამოცანაა, მით უმეტეს გვყავს ადამიანური რესურსების მართვის სამსახურის ახალი უფროსი თუ მოვალეობის შემსრულებელი, მცირე დროში დაარეგულიროს არსებული ხარვეზი და თანამშრომლებს უთანასწორობის განცდა არ უნდა ჰქონდეთ. მადლობთ. გიას ბადონგია. არა, და შემდეგ გადაცემების იმაზე კლოტნო თამილამ ახსენა, დირექტორმაც ახსენა წინა სხდომაზე, რაც ხო ვერ დავეწიე მე მოვლენებს. აბა მითხარით იქნება, მეც ვერ დავეწიე იქნება. რეიტინგები არა აქვს და რეიტინგებს ერთ რომ არ ვითვლით ჩვენ და მეორეც საზოგადოებრივი მაუწყებელი ხომ რეიტინგს არ დაეძებს. მე არ ვიცი, მე რა შეიძლება მაგაზინ გავცეპასო. დიახ. წინა შაშანდელი გადაწყვეტილებით პრიორიტეტები ძალაში შევიდა და სამწუხაროდ ფურცელზე არსად არ არის განსაზღვრული სეზონის დაწყება და დამთავრება, ამიტომ ჩვენ სეზონის დაწყებად უნდა მივიღოთ ფორდის გადაწყვეტილება 17 ივნის პრიორიტეტების ძალაში შესვლის შესახებ. 31 იანვრამდე ოფიციალურად გვაქვს ყველა მონაცემები კანტარმედიიდან, ხოლო 31 იანვრის შემდეგ როგორც წლების განმავლობაში პარტნიორს, როგორც მე ვიცი, კანტარმედიამ გადმოგცა ის მონაცემები, რომელიც ის მცირე მონაცემები, რომელიც იყო ჩვენთვის საინტერესო, ასე რომ მთელ სეზონზე მაუწყებელს აქვს სხდომა რეიტინგებზე.
მეორე, გადაცემები რეიტინგების მიხედვით არ უნდა ფასდებოდეს საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მართალია. ამისათვის რომ ეს არ მოხდეს, არ ფასდება გადაცემები რეიტინგით, მე გავეცანი შეფასებების წესს. სოსო, თუმცა შინაარსობრივად და ტექნიკურად გამართული უნდა იყოს. ხო, რეიტინგების მიმართულებით ფასდება გადაცემის აუდიტორია არხის იმავე დღის აუდიტორიასთან შეფარდებით, რომელ დღესაც ეს გადაცემა გავიდა. ეს არის სხვათა შორის დავით ფარტენაძის იდეა, ვინც წლებია უკვე მუშაობს ამ რეიტინგების ჩვენი სპეციალისტი, რომელიც არის, ვიცნობთ ყველა, ძალიან კარგი პიროვნება და მისი იდეა იყო, რომ გადაცემები არა რეიტინგით, არამედ შეფასებული იყო ზუსტად აუდიტორიით, არხის აუდიტორიასთან შეფარდებით. პლუს ამას შეფასების დროს ამ კომპონენტს, არა რეიტინგის, არამედ აუდიტორიის კომპონენტს შეფასებაში დაეჭირა ძალიან მცირე პროცენტი. სხვა კომპონენტებთან შედარებით, ასე რომ ჩვენ იმ წესს, რომელიც მე გამაცნეს, იქ ვეთანხმები სრულიად, რომ როგორც საზოგადოებრივ მაუწყებელს რეიტინგი ასეთი მათ არ აქვს აღებული რა. ხო, სწორედ ბრძანდებით ბატონო სოსო, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, გადიოდეს საზოგადოებრივ მაუწყებელზე ხალხური მუსიკის კონცერტი, რომელიც ვთქვათ ძალიან დიდ აუდიტორიას არ აინტერესებს და ამ დროს გადართოს, მაგრამ ის მაინც უნდა გადიოდეს. თუ ის არის მაღალ პროფესიულ დონეზე შესრულებული და დამონტაჟებული და ასე შემდეგ, ან პირდაპირ ეთერში გადაიცემა ვთქვათ რაღაც ხარვეზების გარეშე. ისეთი არ უნდა ისეთ დროს უნდა გადასცე და იმ ფორმით უნდა გადასცე, რომ შენი ისედაც მცირე აუდიტორია კიდე არ გაგინახევროს ამა თუ იმ პროგრამა. კარგი, პრიორიტეტებთან დაკავშირებით თუ გექნებათ რამე შეიძლება. საშუალო აუდიტორიას გაგინახევროს. მე ვხვდები, რომ მენეჯმენტისკენ მიგვიწევს ყველას. კი, რა თქმა უნდა, მენეჯმენტი უნდა. აქეთკენ ნელენა სხდომა აქეთკენ დაიძრა, აქედან გამომდინარე, ჩემი კიდევ ერთი სამაკ, აი მაგალითად, პრიორიტეტებთან დაკავშირებით. პრიორიტეტთან დაკავშირებით, თქვენ დაასრულეთ სოსო? კი? აი მაგალითად, პანდემიის დროს ყველაზე აქტუალური იყო გადაცემების სამედიცინო მიმართულებით, ხო? მე მაგალითად ჟურნალისტი ვარ მეც და ვთქვათ, როდესაც ვუყურებდი იმპულსს, ცუდი გადაცემა არ არის ნამდვილად, მაგრამ მე მაგალითად უფრო მომეწონებოდა ექიმს რო წაეყვანა ამ დაგვარი ყოფილიყო ეს იმპულსიც, მაგრამ რაღაც გადაცემა ყოფილიყო, ვთქვათ, დარგის სპეციალისტის მიერ წაყვანილი. სხვა შორის პირველ არხსაც აქვს ასეთი ცდელმა მარი მალაზონიას მიყავს. მე სიამოვნებით უყურებ იმ გადაცემას, ახლა აღმოვაჩინე რომ ასეთი გადაცემა არსებობს. და კარგი იქნებოდა, ვთქვათ, თავად ექიმები რო ყოფილიყო, უფრო დიდი დოზით რო ყოფილიყო ეს და სხვათა შორის შეიძლებოდა კიდევ რამდენიმე გადაცემას გაეკეთებინა, ვთქვათ, მხოლოდ ამ თემაზე გადაცემა და მხოლოდ ამ თემით ყოფილიყო ეთერში. და ზოგადად ახლა იმედია აღარ იქნება არც პანდემია და არ გვექნება იქნებ არც ესეთი ფაქტორები, რომ ასეთი რეჟიმით ვიცხოვროთ, მაგრამ გასათვალისწინებელია ესეც. მადლობა. გაბრძოლ თამა. თქვენ პრიორიტეტებთან დაკავშირებით თუ გექნებათ. შემდეგ უკვე მიმდინარე საკითხებში თუ გამოდავით მენეჯმენტს რამე მენეჯერულ საკითხებს ახლა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად ჩვენ ყველა ვიცით. ეს ის მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონი, რაც გავალდებულებს, ნუ აღარ ახსნი, პირდაპირ ვალდებულება გვაქვს, რომ საზოგადოებას უნდა მივაწოდოთ პოლიტიკისგან და კომერციულისგან, ასე ვთქვათ, თავისუფალი ყოველგვარი გავლენისგან თავისუფალი დამოუკიდებელი მედია პროდუქტი, მრავალფეროვანი პროგრამები, ამას პირდაპირ მე-15 მუხლი მოითხოვს. და თქვენს ყურადღებას გავამახვილებ მე-16 მუხლის მოცემულობებზე, რომელიც გარკვეულ ნაწილად ბუნებრივი არსებულ პრიორიტეტებში, დღეს მოქმედ პრიორიტეტებში არის გაწერილი, თუმცა ჩემი აზრით, რაც აკლია დღეს ამ პრიორიტეტებში შინაარსობრივი ნაწილს ტელევიზიისას, მე მიმაჩნია, რომ ეს არის მე-16 მუხლის N პუნქტი, რომელიც მოითხოვს სახელმწიფო მიმართულებების, ასე ვთქვათ, ასახვას
ჩვენს მაუწყებელში ევროინტეგრაციის საკითხები, ნატოსთან ურთიერთობის საკითხები, სახელმწიფო მიმართულებების, ასე ვთქვათ, საზოგადოებასთან ერთად განხილვა, ეს ერთგვარად ჩემი აზრით ტელევიზიამ უნდა შეასრულოს მონაწილეობითი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის როლი აი ამ საკითხებში. რა თქმა უნდა, იქ იყო რაღაც გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, ჩანართები, რუბრიკები ამ თემებთან დაკავშირებით, გადაცემებით შეიძლება ყოფილა, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს არ იყო იმ დოზით წარმოდგენილი, რაც დღეს ჩვენს საზოგადოებას რეალურად ჭირდება ჩვენს დღევანდელ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ თუ ვითარებაში. აქედან გამომდინარე, მიმაჩნია, რომ უფრო უნდა გაფართოვდეს დისკურსი ამ საკითხებთან დაკავშირებით, კერძოდ მე გამოვყოფდი აი ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანების, ზოგადად ევროპაში ინტეგრაციის იმ დადებით მხარეებზე უფრო მეტი ინფორმირებას საზოგადოებისას. ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს საქართველოს ნაკისრი ვალდებულება, იქ ბევრ თემას ეხება ასოცირების ხელშეკრულება, თუ როგორ ასრულებს ამას ჩვენი ხელისუფლება, რამდენად რა მონიტორინგი გახორციელდა თუ არა ამაზე, რა ნაწილში რა სიკეთეები უკვე არსებული შედეგები რა მიიღო საზოგადოებამ და კონკრეტულად კიდევ რა შედეგებს ელოდება ასოცირების ხელშეკრულების სიკეთეებზე, აი ამ თემებზე ჩემი აზრით უნდა გაიშალოს დისკურსი და უფრო მეტი გადაცემები უნდა მომზადდეს. გარდა ამისა, ასევე ვფიქრობ, რომ აკლია დღეს ჩვენს პრიორიტეტებს არ არის გაწერილი უფრო კონკრეტულად და ასე ვთქვათ, ჩაშლილად ადამიანის უფლებების საკითხი, რომელიც არის არც მამოძრავებელი ძალა, მე ვიტყოდი, აი თავისუფლება და არაფერი არ წარმოადგენს არაფერს თუ ადამიანს არ აქვს გაცნობიერებული მისი უფლებები და ამ უფლებების შესაბამისად ის შესაძლებლობები, რომელსაც ის ცხოვრებაში ის იმსახურებს. აქედან გამომდინარე, მე მიმეჩნია, რომ აი ადამიანის უფლებების საკითხები, განსაკუთრებით აი მოწყვლადი ჯგუფების თემები და სიღარიბესთან ბრძოლის საკითხებზე და ესეთ თემებზე, ჩვენ უნდა გავააქტიუროთ მუშაობა, უნდა გავშალოთ ეს თემაც უფრო ფართოდ. კონკრეტულ ინდივიდამდე შეიძლება რომ დავიდეთ, რომ ინფორმაციის სახით აი რაღაც გაიხსნას ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში ერთგვარი რუბრიკა პირდაპირ მოქალაქეს და როდესაც დავუშვათ რომელიღაცა კონკრეტული მოქალაქის უფლება ირღვევა და ვერ მიაწვდინა ხმა ვერავის და პირდაპირ ასე ვთქვათ დაგვიკავშირდეს ჩვენ ასე ვთქვათ სოციალური ქსელით და სხვა საკითხების შესაძლოა ასევე არა მხოლოდ გახმაურებულ საქმეებზე, ასევე ისეთ საქმეებზე, რომელსაც პირადად შეიძლება ანუ კავშირი ჰქონდეს მოქალაქის უფლების დარღვევასთან, ოღონდ მისი, ასე ვთქვათ, ნების გათვალისწინებით შესაძლოა, რომ ტრანსფერება მოხდეს სასამართლო, ასე ვთქვათ, ხელისუფლების განხორციელების პროცესში, სხდომების ტრანსფერება იქნება თუ შიგნით რუბრიკები. აი ესეთ საკითხებზე შესაძლოა, რომ ამ თემებზე უფლებადამცველებმაც ისაუბრონ, იმიტომ რომ დღევანდელ, ასე ვთქვათ, ჩვენ სატელევიზიო ბადეში არანაირი გადაცემა არ არსებობს, რომელიც ადამიანებს უხსნის ელემენტარულ რაღაც უფლებებს, რომელიც რეალურად ჩვენს ცხოვრებაში ყველა ჩვენთაგან სჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხების გააქტიურება. გარდა ამისა, რეგიონის პოპულარიზაციასთან დაკავშირებით, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს რეგიონს საქართველოში უჭირავს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, როგორც ტურისტული პოტენციალის თვალსაზრისით, ასევე შესაძლოა ეკოლოგიური კუთხითაც საზღვაო რესურსი გვაქვს, რომელიც ჩემი აზრით არ არის კარგად გამოყენებული და ტელევიზიამ ეს თემებიც უნდა გააქტიუროს. თუ რა კავშირები აქვს ჩვენ სახელმწიფოს შავი ზღვის, ასე ვთქვათ, ასამბლეა არსებობს ამ ორგანიზაციასთან, რა შეხებები აქვს, რა სიკეთეები მაქვს ეკოლოგიურად ჯანსაღი, ასე ვთქვათ, პროდუქტის შეთავაზება და მე ვიტყოდი, რომ ასე ვთქვათ, საზღვაო სამეწარმეო საქმიანობის ნაწილში ჩვენს რეგიონში არ არის ბევრი საერთოდ ეს თემები გააქტიურებული, ვერ ვიყენებთ ასე ვთქვათ ამ საზღვაო რესურსს ისე როგორც საჭიროა და ამაზე ჩემი აზრით უნდა იმჟელოს ტელევიზიამაც, რომ მაქსიმალურად გამოითხოვოს ინფორმაციები. გარდა ამისა, იქ ადამიანის უფლებებში ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ეს არის ბავშვთა უფლებები, ძალადობის საკითხები, სიძულვილის ენა, ბულინგის თემები ძალიან აქტუალურია და მე ვფიქრობ, რომ ბავშვებში ჩადებული ინვესტიცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც აუცილებლად უნდა გააქტიუროს ჩვენმა ტელევიზიამ და აი მე ვფიქრობ, რომ აი ამ თემების სირგვლივ პრიორიტეტებში არის რიგი საკითხების შესატანი და მე ამას შემდეგ უკვე
პუნქტობრივად გავწერ და თითოეულ ასე ვთქვათ მოთხოვნაში ეს საკითხები აისახოს. დიდი მადლობა. მადლობა. თუ სხვა საკითხები არ არის, მაშინ გადაწყვეტილების პროექტს წავიკითხო. არის რომ ეს საკითხები სხვა პრიორიტეტთან დაკავშირებით. არ გიჩვენე. გიგო ბოდიში თქვენ რომ საკითხი დასვით რომ 3 წლით გავაგზავნოთ თუ შეიძლება 3 წლით არ მithქვამს დირექტორის უფლებამოსილების ვადით. ხო, 3 წელს გულისხმობს ეს ხო დაახლოებით. ეხა ორს თითქმის ორს. თუ კი რეგლამენტში მივიღებთ ამას, გამოდის რომ 3 წელი უნდა ვივარაუდოთ, ხო? ყოველი მიღებიდან. ნუ ახლა ორი შემდეგზე გასაგებია, მაგრამ ზოგადად ეხლა მარტო დღევანდელი დღისთვის ხარ ვარდებულობ. მაგ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ჩვენ როდესაც პრიორიტეტებს გავწერთ, ესე ვთქვათ 3 წელზე, პასუხისმგებლობას დირექტორს როდის ვაკისრებთ ყოველწლიურად, როდესაც ბიუჯეტი იგეგმება, თუ ამ 3 წლის ვადაში ეკნება ამ ყველა პუნქტის შესრულება. ხო, აი ეს თემები არ იქნება გასაგები. არა, მიმდინარე მონიტორინგის და კონტროლის საკითხები უნდა იყოს მოწესრიგებული, რას ქვია 3 წლის შემდეგ, ვის უნდა მოთხოვოს. ყოველწლიურად, ხო, აი როგორც ბიუჯეტი დაიგეგმება და ეს ყველა პრიორიტეტები უნდა შეასრულოს. სხვა შენიშვნები არა? ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ, მაგაზე კანონით არის დარეგულირებული მაუწყებლობის შესახებ, ეს ცდება მრჩეველთა საბჭოს უფლებამოსილებას. კანონით რეგულირებულია 3 წლის ვადით ირჩევს დირექტორს. და ინიციატივა რო შევიტანოთ მაშინ მეთქი. თუ ხელგეწიფებად საკანონმდებლო ინიციატივა გავაკეთოთ ამდა. კი ბატონო. უფრო მეტია რეფორმა გასაკეთებელი მაგ მიმართულებით, ჩემი აზრით. თუნდაც ჩვენი არჩევის წესში. კი ბატონო. და კიდევ აი რეიტინგთან დაკავშირებით იყო ისა მოსაზრება, ბუნებრივია საზოგადოებრივ მაუწყებელს არ აქვს ამის ვალდებულება, რომ ანუ არ ითვლება, ასე ვთქვათ, შეფასების კრიტერიუმებში რეიტინგული ქულა. თუმცა ნამდვილად არ არის სასურველი, რომ იმ ჩამონათვალში მე-17 ან მე-18 ან ერთი საფეხურით თუნდაც ასე ვთქვათ წინ გადავიწევთ, რა თქმა უნდა რეიტინგს აქვს ყურებადობას ტელევიზიისას ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ იმ ნაწილში აი თამილო რაც თქვენ განაცხადეთ, რომ დაუშვათ ის გადაცემები, რომელთაც დაუშვათ არ აქვს ესეთი ყურებადობა და ესა დათulis მარტო ყურებადობა არა, თამნა ნახეთ, შინაარსობრივად და ტექნიკურადაც გაუმართავები არიან. ხო, ანუ ჩემი აზრით ყველანაირად უნდა მოახერხოს, ასე ვთქვათ, მენეჯმენტმა, ჩემი რეკომენდაცია ყოველ შემთხვევისთვის, რომ ამ გადაცემების შინაარსობრივი მხარე უნდა იყოს რეალურად გათვალისწინებული, რამდენად პრიორიტეტებთან ეს არის, ასე ვთქვათ, მიმართებაში სწორად შექმნილი ეს პროექტი იქნება თუ გადაცემა. შემდეგ უნდა ვიმსჯელოთ ჩვენს ხარისზე და მე მიზეზები უნდა მოვიკვლიოთ, რატომ არ მივიდა საზოგადოებამდე, იმიტომ რომ ამას ეს არის რებრენდინგის საკითხები. რამდენად კარგად მუშაობს განვითარების, ასე ვთქვათ, სამსახური, რომ ის გადაცემა, რომელიც დადებულია და პროდუქტის სახით შექმნილია და ამაში გაწეულია ხარჯი, რამდენად მოხდა ამ გადაცემის პოპულარიზაცია. აი მარკეტინგული საკითხები უნდა ჩაერთოს და სოციალურ სრულიად გეთანხმებით და რამდენი სხდომა ასევე დრო რამდენად სწორად იყო შერჩეული და მთელი იმილს იწევს იმაზე საუბარი, მე როცა ვსაუბრობ, ეღიმება ადამიანებს აქ რადიოს 90 წელზე 23 მაისს 90 წლის სრულდება რადიო, რა გავაკეთეთ? რა გაკეთდა იმისთვის, რომ რადიოს 90 წელი შეიძლება საზეიმო და პომპეზურად არ აღნიშნოთ, მაგრამ თემატურად და პროფესიულად ხო შეიძლება ეს გაკეთდეს რაღაც ამ მიმართულებით. რა ვიცი, მე მგონია რომ მენეჯმენტმა რაღაცა ღონისძიებები უნდა დააარსოს. რა თქმა უნდა, ამდენი ხანია ვითხოვ, ძალიან დიდი ხანია, რაც მოვედი ოქტომბრის შემდეგ ვლაპარაკობ იმაზე, რომ მომავალი წელი გამოვაცხადოთ რადიოს წლად, რადგან ისრულდება 90 წლის. 95 წლისაა პირველი არხის საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო. ერთი ბანერი, ნუ თუ რადიომ 90 წლის რადიომ ერთი ბანერი ვერ დაიმსახურა? რა ვიცი, ვინაიდან მე ძალიან დიდხანს მუშაობდი რადიოში, გული მწყდება ეს გაკეთებული რო არ არის. თქვენ შეგვიძლია წინადადებით მიმართოთ. ყველა სხდომაზე მაგას ვამბობ, თამუნა. ხარდაჭერა არ მიგრძნია არავისგან და არავის არ უთქვამს, რომ მოდით გავაკეთოთ. იცით რა, წახალისება არის იმ ადამიანების, ვინც აი რებრენდინგზე საუბრობთ თქვენ და რადიოს რებრენდინგში არ შედის ეს ამბავი? შედის. არა, ზოგადად მე გადაცემებზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ანუ აშკარად პროდუქტი არის შექმნილი, გაწეულია დაბადების დღე აქვს ამხელა რადიოს. რესურსი, გადახდილია ფინანსები და ვერ მივიდა მაყურებლად. ამის მიზეზი უნდა ვიკვლიოთ ჩვენ. რა არის ამის მიზეზი? შინაარსობრივი, ასე ვთქვათ, ან ჯგუფ შეიძლება რაღაცა კონკრეტულად ძალიან მცირე ჯგუფია. მცირე ჯგუფის შესახებ მომზადებული გადაცემა არ ნიშნავს, რომ ნახოს მცირე ჯგუფმა. გადაცემა იყოს მცირე ჯგუფის პრობლემების შესახებ, მაგრამ ის უნდა ნახოს ფართო ჯგუფმა, ესაა ჩვენი მიზანი.
ხო, ამ საკითხებზე ჩემი აზრით უნდა იმსჯელოს მონიტორინგის სამსახურმა, განვითარების სამსახურმა, იმიტომ არის ეს სამსახურები, რომ პროექტი როდესაც მიიღება, შემდეგ უნდა გაუწიოს იმან შინაარსობრივად ისაც უნდა უზრუნველყოს და ხარისხით გასაგებია, მაგრამ ამავე დროს ჩემი აზრით ეს რებრენდინგი და მარკეტინგი უნდა დაეხმაროს მას განვითარების სამსახური, მე ესე წარმოვიდგენია. თუ კი რამე ხარვეზი არის, თავის დროზე უნდა ითქვას, ისე არა როგორც ეხა მონიტორინგის სამსახური წეს რაღაცა მოსაზრებებს და თავისით მიდის ეს მოსაზრებები. მონიტორინგის სამსახურის დებულებად შესამუშავებელია. ხო, ცოტა მე მაგ მონიტორინგის სამსახურის ასე ვთქვათ მოთხოვნებში ჩემი მოსაზრებები, მაგ კონკრეტულად რა კრიტერიუმების მიხედვით უნდა შეაფასონ და მე ვიცი რომ ამაზე გიგოსაც აქვს თავისი მოსაზრებები და აუცილებლად ეს წესი იქნება შესაძლებელი რომ იქ მხოლოდ რაღაცა იმის დონეზე ანუ მარტო მოსაზრებები არ ნიშნავს კანონთა შესაბამისობაში უნდა იყოს ყველა ესე ვთქვათ შენიშვნა გამოთქმული უნდა ასახავდეს იმ კანონის მოთხოვნებს რომელიც რეალურად რომელსაც გვიწესებს ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონი. მადლობა. საკითხთან დაკავშირებით. თუ საკითხთან დაკავშირებით გაქვთ რამე თუ არა და ბატონო თუ ამ საკითხს არ ეხება მიმდინარე საკითხებია და კი მაშინ მოდით ესე გავაკეთოთ. ამ საკითხს გავივლი და მიმდინარე საკითხებში მოგცემთ. კი ბატონო. კარგი, წავიკითხავ მაშინ გადაწყვეტილების პროექტს. თქვენის ნებართვით თუ არაფერი არ მგონი ყველა მოსაზრება გამოთქმულია. საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 115 მუხლის მესამე ნაწილის შესაბამისად დაიწყო საჯარო ადმინისტრაციული წარმოება საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და ტელევიზიის, რადიოს და ონლაინ მედიის ნაწილში 2020-2021 წლების პროგრამული პრიორიტეტების განსაზღვრასთან დაკავშირებით. წინამდებარე გადაწყვეტილება და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და ტელევიზიისა და რადიოს და ონლაინ მედიის ნაწილში პროგრამული პრიორიტეტების პროექტები გამოქვეყნებული იქნა არაუგვიანეს 2020 წლის 22 მაისის ჩათვლით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ვებ გვერდზე ajaratv.ge. ინფორმაცია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს 2020-2021 წლების პროგრამული პრიორიტეტების განსაზღვრასთან დაკავშირებით საჯარო ადმინისტრაციული წარმოების შესახებ ცნობა საჯარო გაცნობისათვის დოკუმენტების წარდგენის შესახებ განთავსდეს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის და რადიოს ვებ გვერდზე ასევე გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივრდეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ერთი თვის განმავლობაში მისი გამოქვეყნების დღიდან გადაწყვეტილება ძალაშია 2020 წლის 20 მაისიდან ვინ არის მომხრე მივიღოთ ეს გადაწყვეტილება ანუ მომხრე ვარ მაგრამ რო ჩავდოთ გადაწყვეტილებაში რომ სავალდებულოდ რო წარმოადგინოს მენეჯმენტმა მოსაზრებები პროექტზე რა ეს უნდა უზრუნველყოთ და პროექტი გაუგზავნოთ სამეურნეო საბჭოს. ეს ისრად შემთხვევა, როდესაც ერთსულოვანი მრჩეველთა საბჭოს თავისუფლება მოსლების განხორციელებაში გადაწყვეტილება მიღებულია დანარჩენ აპარატი უზრუნველყოფს ამის გაფორმებას. ეხლა მეორე საკითხი არის მიმდინარე საკითხები, მრჩევლებსაც ექნებათ ალბათ მოსაზრებები, თუმცა ბატონ მალხას უნდა და რეიტინგთან დაკავშირებით რაღაც გისმენთ. მადლობა რეიტინგებთან დაკავშირებით ის მინდოდა მეთქვა რომ რასაც ბატონის მოსამართლეებს დავითისადმი დიდი პატივისცემის მიუხედავად თუ ჩვენ შევადარებთ მაუწყებლის გადაცემის რეიტინგს მაუწყებლის აუდიტორიას მაშინ ყოველთვის გამოვა რომ რაღაცა მე-15 მე-16 ადგილზე იმყოფი გადაცემები ყოველთვის ეყოლება ნაკლები მაყურებელი ვიდრე არის საშუალო რეიტინგი საშუალო იმას ნიშნავს რომ ვიღაცა საშუალო ზემოთაა ვიღაცა საშუალოს ქვემოთაა და ამიტომ ეს ქვედა გადაცემები ყოველთვის იქნებიან რისკის ქვეშ რომ ამის გამო მათ ვიღაცამ პასუხი მოთხოვოს რაც მე შექმნის იმის ვალდებულებას შეუქმნის ამ გადაცემებს რომ რაღაცა გააკეთონ რეიტინგისთვის და ზოგადად რეიტინგის შემოტანა შეფასებაში ნიშნავს რომ ადამიანებს ჩვენ მაუწყებლის ჟურნალისტებს ვეტყვით რომ აი რეიტინგისთვის დაიწყონ რბოლა გარდა ამისა თუ ჩვენ რეიტინგს გამოვიყენებთ შეფასებად რაღაცა გადაცემები ავტომატურად დაიჩაგრება იმიტომ რომ ის თავის საეთერო ბადეში როცა არის განთავსებული ის მოხვდება მაგალითად მხოლოდ ქართულის დროს და ბუნებრივია მას არ ეყოლება იმდენი მაყურებელი რამდენიც შეიძლება ყოლოდა რომ 5 საათზე ყოფილიყო მაგრამ 5 საათის გადაცემას რო აიტან ზემოთ იმასაც იგივე დაემართება ამიტომ შეფასებაში როდესაც შემოვიტანთ რეიტინგს ნებისმიერ შემთხვევაში დავაყენებთ მაუწყებლის პროდუქტების ნახევარს დავაყენებთ დარტყმის ქვეშ რომლებიც საშუალოს ქვემოთ აღმოჩნდებიან ის მინდოდა მეთქვა დროს აქვს უშუალო როდის გადის კი მაგრამ რასაც აიტან ზემოთ ის ხომ მოხდება მე ქართულის პარლამენტში ეხლა კარგი მადლობა მე განმარტავ თუ შეიძლება ჩემს მოსაზრებას გეტყვით მაგათთან დაკავშირებით მე არ ვიცი დღეს ეხლა რა წესზეა საუბარი სიმართლე გითხრათ ოღონდ მე როდესაც მენეჯმენტის ნაწილი ვიყავი მაშინ მსგავსი პრაქტიკა მქონდა არ ვიცი თქვენ იყავით თუ არა იმ გუნდის წევრი მაშინ როდესაც შეფასებები იყო რეიტინგი არ არის წამყვანი შეფასების კრიტერიუმი მაშინ არ იყო ყოველ შემთხვევაში ეხლა არ ვიცი რა ხდება
მთავარი აქცენტი და დიდი კომპონენტი, დიდი წილი, ასე ვთქვათ, გადაცემების შეფასებაში მაშინ ეჭირა პრიორიტეტებთან თანხვედრას და შინაარსობრივ მხარეს. ეს იყო გადამწყვეტი მნიშვნელობა, არც ფინანსურ კომპონენტს და არც რეიტინგის კომპონენტს გადამწყვეტი სიტყვა იქ რა თქმა უნდა არ ქონდა. ბუნებრივია რაღაცა მარგინალური სიტყვა ქონდა ძალიან პატარა ქულებრივი შეფასების დროს. ფინანსები იმიტომ გაქვს, რომ ბუნებრივია გადაცემები აკეთო და ეხლა რახანძური იჯდება, ამიტომ ასე ვთქვათ, დაიჩაგროს რომელიმე გადაცემა, ეს ასე არ არის, მაგრამ პრიორიტეტები შინაარსი არის იყო ყოველ შემთხვევაში მაშინ, ასე ვთქვათ, წამყვანი შეფასების ნაწილი, ასე ვთქვათ. ამიტომ რომ მხოლოდ რეიტინგზე არ გადის ეს ყველაფერი, არ გადიოდა. ფაქტობრივად უბრალოდ ბევრი გადაცემა, რომელსაც გააჩნია ცოტა აუდიტორია, მაგ შეფასების მიხედვით ჯობნის იმ გადაცემას. როდესაც 15 გადაცემა გააქვს, ისეთი შეფასების. რომელიღაცა გადაცემა იქნება პირველ ადგილას, რომელიღაცა იქნება მე-15 ადგილას, ეხლა ძალიან ლოგიკური და ბუნებრივი, ხო? ახლა ზოგადად მაუწყებლის რეიტინგია პრობლემა და რაღაც არის მაუწყებლის რეიტინგისთვის გასაკეთებელი რეიტინგული შოუს გაკეთებაა საჭირო, რომელიც მაუწყებელზე მოიყვანს მაყურებელს, მაგრამ ეხლა დირექტორისგანაც მომისმენია, რომ არის გადაცემა, რომელიც ბევრ პრიორიტეტს აკმაყოფილებს, თურმე ბევრ ფულს ხარჯავს, მაგრამ მაყურებელი იმდენი არ ყავს და საერთოდ რა საჭირო ასეთი გადაცემა. ასევე მიგვიღია წერილი, არ ვიცი თქვენ ხართ თუ არა საქმის კურსში, ერთ-ერთ გადაცემასთან დაკავშირებით, სადაც მთავარი არგუმენტი ამ გადაცემის შესაძლო დახურვისა, გარდა იმ რაღაცა სოფისტური მსჯელობისა, რომელიც იმ წერილში წავიკითხე, ერთადერთი არგუმენტი, რომელიც რეალობასთან შეიძლება ახლოს ყოფილიყო, იყო სწორედ რეიტინგის ამბავი. ამიტომ ასე იქნება ეს ყოველთვის გამოყენებული და იქნება ბერკეტი მენეჯმენტის ხელში ვიღაცების წინააღმდეგ. ამას ვამბობ მხოლოდ. მადლობა. მადლობა. შეიძლება რომ აიუტო. სანეთ? ჩემს აზრით რეიტინგი არის ერთ-ერთი კომპონენტი. როდესაც გადაცემა მზადდება, გადაცემას ჩვენ გვაქვს ერთგვაროვანი გადაცემები. ძალიან ბევრი. ახლა ამაზე არ მინდა გავშალო ეს თემა, მოკლედ ვიტყვი, ერთგვაროვანი გადაცემები იწვევს რეიტინგის დავარღვას. ჟანრობრივი თუ არ გვექნება ჟანრობრივი განსხვავებები, შეიძლება ერთგვაროვანი იყოს გადაცემა, მაგრამ ჟანრობრივად როდესაც სხვადასხვა გვარია, ის უკვე ყურებადია. იმიტომ მაყურებელს ის უფრო იზიდავს. მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი გადაცემა სიუჟეტური. ეს სიუჟეტური გადაცემა უკვე მსგავსება რაღაც საინფორმაციოს რაღაცის, მაგრამ ყურებადობა, სანახაობითობა, როდესაც აკლია გადაცემას, ის ყოველთვის იკოჭებს რეიტინგშიც. ამიტომ როდესაც ჩვენ დავიწყებთ მიღებას პროექტებს, რომ იქ აუცილებლად უნდა გავშალოთ ეს თემა, რომ იყოს ჟანრობრივად განსხვავებული. შეიძლება გადაცემები ერთგვაროვანი, მიმართულება რაღაცა კონდეს ერთგვაროვანი, მაგრამ ჟანრობრივად უნდა იყოს განსხვავებული ერთგვაროვანი. და ეს რა თქმა უნდა რეიტინგზეც აი ეს კომპონენტი ერთადერთი მეტია. მადლობა. სხვა მოსაზრებები თუ არის მიმდინარე საკითხებზე დაკავშირებით, მრჩეველებს აქვს? ანუ მიმდინარე საკითხი რა თქმა უნდა მაქვს კაცო. კი ბატონო. ერთი ის რომ წლიური ანგარიში რომელიც წარდგენილია უმაღლეს საბჭოში და სამეურვეობაში, ეს ანგარიში ვიცი მე რომ გააკეთეთ და გამოგზავნეთ, მაგრამ მანამდე პროცესში ანუ რომელიმე იყო ჩართული, ანუ მე წლიური ანგარიში ვიცი რომ გააკეთა და მომივიდა, მაგრამ ანუ იმ მიღების პროცესში ყოფილი ვარ ჩართული და სხვა მრჩეველები თუ იყვნენ ჩართულები, ეს საკითხი მაინტერესებს. რომ წარმოდგენილი იყო წლიური ანგარიში. ეხლა ეს წლიური ანგარიში ცალკეული მრჩეველის პასუხისმგებლობა ხო არ არის? ყველა მრჩეველის პასუხისმგებლობა. ყველა მრჩეველის პასუხისმგებლობა. ამიტომ ეხლა როდესაც 1 აპრილამდეა საუბარი, მე ესე ხო არ უნდა იყოს რომ 1 აპრილამდე ხა ჩართული არ ვიყავი, 1 აპრილამდე რომ წარსადგენი იყო და დასაწერი იყო, ხო ყველა მრჩეველმა იცოდა, მათ შორის თქვენ გალბატონოთ ამ ილემ, რომ კანონი გავალდებულებდათ 1 აპრილამდე ამ რასნიშნავს ჩართული არ სამშობლო შეხვედრები უნდა მოაწყოთ ბატონ გიგა და დავსვდეთ და ვისაუბროთ 1 აპრილამდე ადრე გადმოგეგზავნოთ ვერსია ყველას აბსოლუტურად და თუ რამე შენიშვნა იყო, თუ რამე საკითხები იყო, თუ რამე ასე ვთქვათ კომენტარები იყო, ან რაიმე იყო, შეიძლება წარმოდგენილი ყოფილიყო, საერთოდ თავდაყირა დამდგარიყო ეს ანგარიში. ანუ მე რის თქმა უნდა იცი 1 აპრილის მივიღებ უკვე წარდგენილი იყო, მე თამარის მეილი მომივიდა რომ გაგზავნილია სამეურვეობაში და უმაღლეს საბჭოში, ანუ მანამდე არ მქონია, მიხდი? სხდომა არც მანამდე იყო გადმოგზავნილი, არ არსებობს ეგ. როდის აი თვითონ უკვე მზაპრ გამზადებული უკვე, ანუ პროექტი, ანუ სამუშაო პროცესში არ ვიყავ ჩართული, ანუ მიღების პროცესში ჩართული არ ვიყავ ამის თქმა მინდა, მიხდი? თუ რო გაიგზავნა 1 აპრილს 31 მარტს მომივიდა მეილი მზადრა და გაიგზავნა.
ანუ მანამდე პროცესზე მანამდე ატვირთული იყო და ყველა ასე ვთქვათ არა არ ყოფილა არა ნახე მეილი მინახეთ ამარ და გამომიგზავნიან ისმინა გამორიცხული ამბავი შიდა ჯგუფში რა ეს არის დოკუმენტი ანგარიში გასაგზავნე და ხოლმე გადახედეთ და თუ შენიშნებულად წარმოადგენთ. აი ესეთი გაიგ მეილი მოვიდა რომ გაიგზავნა 31 მარტს. მანამდე არ მოსულა მეილი თუ ვივიდა თქواس. ეს ერთი საკითხი და შემდეგი საკითხი არ ვიცი ჩვენ როდემდე შეიძლება გაგრძელდეს ასე ხო? მრჩეველთა საბჭოში. ვინმე თუ იცის მაუწყებელმა გამოაქვეყნა 16 მაისი იყო რომ ვებგვერდზე რაღაც განთავსდა და დაიწყო მოკვლევა არაუფლება მოსულა პირველმა განათავსება. ამის შესახებ ინფორმაცია გაქვთ ანუ არც განხადება წავიკითხე. ხო არც ლინკი იყო რა განთავსდა, რაზე იყო საუბარი, ვინ განათავსა, ანუ მაუწყებელი და მოგვესწრო და გვენახა. ხო, მაუწყებელი აქვეყნებს განცხადებას, საიდანაც რაზეა საუბარი ვერ მიხვდები, ხო? დიახ, შიდა მოკვლევა მიდის ახლა და მოკვლევა მიდის, როდესაც მოიკვლევენ ყველაფერს მე ასე ვფიქრობ. კი არ ვიცი, ასე ვფიქრობ, რომ ასე იქნება. უნდა ასეხებოდა თემა იცის ვინმე? არ ვიცი. მე რო დავინტერესდი, ვერ გავიგე პასუხი ვერავისგან. ან რა დაიდო, ან რაზე ქონდა რეაგირება, ანუ შინაარსობრივად, როდესაც ესეთ განცხადებას აკეთებს მაუწყებელი, აზრი არა აქვს იმას რა დაიდო. მთავარი ის კი არ არის რა დაიდო, მთავარი ის არის ვინ დადო. ანუ ვინ დადო, ამაშია საქმე, ვინ დადო ამაშია საქმე. მნიშვნელო როა ჩვენ არ ვიცით, მაშინ ანუ ნებისმიერ ისეთმა ადამიანმა დადო, ვისაც არ შეეძლო დადება ამ ინფორმაციის. მე ასეთი ინფორმაცია მაქვს. და საერთოდ არც კი იციან ვინ დადო ეს ინფორმაცია. ხო და ანუ ეს რა ანუ რაღაც ჰაკერული ამბავია. საზოგადოების ანუ თუ კი საზოგადოებას აცნობ, რომ აი ასე ეს ფაქტს ქონდა ადგილი, შემდეგ ამას რა რეაგირება მოყვა, რა მოკვლევა იყო, რა იყო, ამასაც უნდა უთხრა მაშინ საზოგადოებას. თუ ამას არ აკეთებ, მაშინ უთხრეს საზოგადოებას რომ გეტყვით. ჯერ არა დასრულებული და როგორ ეთქვია. და მაგას მოკვლევა დაწყებული. ანუ თუ ისეთი ანუ მაუწყებელი რო განცხადებას გააკეთებს, ისე რაღაც მნიშვნელოვანი მოხდა, ხო? მნიშვნელოვანი თუ მოხდა, ჩვენ ვართ მაკონტროლებლების საქმის კურსში არ უნდა ვიყოთ, ანუ მაუწყებელი განცხადებას აქვეყნებს, ესე იგი რაღაც თორა მასე დაწყებული აქვს 100 ადმინისტრაციული დისციპლინური წარმოება და ყველა სხვა არ აქვეყნებს განცხადებას, ანუ თუ არაუფლება მოსილმა პირმა და თუ ჰაკერული შეტევა იყო განაცხადოს რომ ჰაკერული შეტევა იყო. ეს არ არის დისციპლინარული, რატო თანაბრად დისციპლინარულთან ანუ უფრო მნიშვნელოვანი თუ რატო არ ვიცი შეიძლება ყოფილიყო სხვა ანუ თუ აუცილებლად იქნებოდა გარედან არსებითი რაღაცა მოხდა არა თანამშრომლების მიერ ანუ მირის თქმა უნდა იცი თუ რამე მნიშვნელოვანი მოხდა იმ განცხადებიდან არაფერი არ იკითხებოდა თუ რამე არსებითი მოხდა ესეთი რომ მაუწყებელს ანგრევს და მაუწყებელმა განცხადების გამოყენება გადაწყვიტა ანუ ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ რა კი აქ შინაარსი არ არის საუბარი აქ არის იმაზე საუბარი რომ სხვა ვიღაცამ განახორციელა რაღაც პირმა რომ განახორციელა ქმედება ვებგვერდზე ეს არ არის დიდი მოვლენა ხო ჩემი აზრით ხო და გამოქვეყნებული ინფორმაციით მაგალითად დღეს მაგალითად რომ ბათუმში 20 დღე არ დაფიქსირებულა COVID-19 ეს უფლება მოსულა და თუ არა უფლება მოსილმა ეს როგორ მიხვდება ჩვენ გარემაყურებელი ხო ანუ ვინ ვერ მიხვდება მაგრამ IT სამსახური ხო მიხვდება კაცო და IT სამსახურმა თქვა რომ არა უფლება დადაო პირმა IT სამსახური გაკვირება ანუ IT სამსახური გაკვირვებული იყო რომ რა წერს მაუწყებლის რაღაც სამსახურმა არ იცოდა საერთოდ რა ქვეყნდებოდა ანუ რაზე იყო საუბარი IT-მ არ იცოდა ხო ეს ინფორმაცია პიროვნება ვისაც აქვს კონტრაქტით დავალებული ატვირთვა ანუ მე ვფიქრობ რომ ეს ნორმალური არა როცა 7-ვე იტყვისო მე არ ამიტვირთიაო მაშინ ვინ ატვირთა ხო მე მგონი ვერ მიმიხვდით მე რას ვამბობ ანუ მაუწყებელი რომ ინფორმაციას აუცილებს ამ ფაქტთან დაკავშირებით ესე იგი რაღაც არსებითი ინფორმაცია იყო ხო და რატო არ ვიცი ეს ინფორმაცია ჩვენ ეს ერთი საკითხი და პირობითად მე მინდა რომ შემდეგი საკითხი თქვენი რეაქცია თქვენი შეფასება ნამდვილად დირექტორის პოზიცია ჩვენთვის დაახლოებით ცნობილია მაგრამ ანუ ვებგვერდის სამსახური რო ასე დაამახინჯა და გამოშიგნა რომ დაარღვია მაუწყებლის სტრუქტურა ანუ მაუწყებლის ანუ ჩვეულებრივ ერთი მიმართულება ისე გააუქმა რომ მრჩეველებს არც კითხა და ამაზე რეაქცია არ გვაქვს ჩვენ ხო ანუ ამ საკითხზე რეაქცია როგორ არ გვაქვს თქვი წეღან მე ჩემი რეაქცია გია ანუ შენ მენეჯმენტისგან გამიჯნული ხარ გია შენ შეგიძლია მხოლოდ რჩევა მისცე დირექტორს თორემ მაუწყებლის სტრუქტურას ამტკიცებს მრჩეველთა საბჭო მრჩეველთა საბჭომ რომ დაამტკიცა ვებგვერდის მიმართულებით სამსახური იქ აღწერილობით ნაწილში პროექტში წარმოდგენილი იყო ვებგვერდის სამსახურის შექმნას იქ წერია გამოტვირთვა რომ რისთვის იქნებოდა ეს
ეს მაუწყებლის დირექტორმა შეცვალა და ჩვენ ვინც დავამტკიცეთ ეს პირობითად ჩვენ ხო სხვები არ ვართ უფლებონას რო უფრო სერიოზული რო იყოს ეს ჩვენი დიალოგი არა სერიოზული რა არის არა უფრო კონკრეტული რო იყოს კონკრეტული ანუ შეიძლება რა შეცვალა რა უმხლები შეცვალა დებულებაში და რა არ უნდა მნიშვნელობა არ აქვს არსებობს ვებგვერდის სამსახური რომელიც პასუხისმგებელია ვებზე ინფორმაციის განთავსებაზე ანუ ცალკე სტრუქტურული შეიძლება ჩამოაყალიბა პრაქტიკული პასუხი გაგცე პრაქტიკულად შინაარსობრივ ვეგეუბნები ადამიანს რომ ერთი ფეხი მოჭრა და ერთიც ეყოფა უთქვა ხო ანუ სამ პლატფორმაზე ვამტკიცებ პრიორიტეტს და ერთი პლატფორმა არ გვაქვს პრაქტიკულად ჩვენ ხო ახლა ვები რადიო ინტერნეტი ვთქვით ონლაინ პლატფორმა ხო ონლაინ პლატფორმა აღარ არსებობს გია მაგის რეიტინგის დასათვალიერებლად ახალამბების სამსახური ხო ათავსებს ტელევიზიაში და რადიოში ახალამბებს რადიოს მაშინ მასე შესაძლებელია ტექნიკას ახალამბებას სასწავლო გააკეთოს ხო რა პრობლემაა ტექნიკას გამოვართვათ ტექნიკას და ბრძოლს დავარქვათ საინფორმაციო სამსახურის რეპორტიორი ხო ხო შეიძლება ანუ მაუწყებელს აქვს სამი მიმართულება რადიო ტელევიზია და ვები პრაქტიკულად ვები მოსპო დირექტორმა და ჩვენ რეაქცია არ გვაქვს ანუ რადიო იქამდე როგორ არა გინდათ პასუხი გაგცეთ მე მაშინ თქვენი აზრი თქვენ ჩემსავეთ ფიქრობთ თუ ეთანხმებით თუ მომისმენთ სანამ ვიტყვი იმას როგორ ფიქრობ მე და რა აზრი მაქვს შედით აჭარის ტელევიზიის ვებგვერდზე გახსენით გადაცემები და გახსენით გადაცემა მთავარი და მთავარს რა უწერია რომ მთავარი რედაქტორი არის შორენ აღმონტი მისი მოადგილე ვარ მე და წამყვანები არიან თეონა ბაკურიძე და იცით რა როდესაც ვები კარგად მუშაობს ის რაც ახლადებს არ უნდა იდოს ვებგვერდზე ანუ ეს რას ნიშნავს და ეს არის ჩემ მე ზოგადად ძალიან პედანტი ადამიანი ვარ მე მიყვარს სიზუსტეები თუ ჩვენ სიზუსტე არ არის ვებზე ესე იგი ვები არ მუშაობს კარგად ამ ნაწილში გასაგებია მუშაობს თუ არის საკითხია თუ ჩვენ რაიმეზე გვაქვს პრეტენზია უნდა უთხრათ პრეტენზია და არა მოუსპოთ ის მიმართულება ხო მე არ მეხება გაუქმება და არ გაუქმება როგორ არ მეხება როდესაც დადგება საკითხი პროგრამული პრიორიტეტს რომ ახლა გია დააყენეთ საკითხი საკითხი დავაყენო რომ შეიცვალოს რაღაც რა უნდა შეიცვალოს მაუწყებელმა დებულება დაამტკიცა სტრუქტურა ჩამოაყალიბა და იმ სტრუქტურას აუხლია კი არა აუხლია ერთს იმას შეურწყა მეორეს ფუნქცია დირექტორმა და რეაქცია უნდა ჰქონდეს რითი ახალი ამბები არ უნდა იწევოს ანუ ვებგვერდის სამსახურს გამოართვა ფუნქცია ამის უფლება არ ქონდა ვებგვერდი იმაზეა პასუხისმგებელი რომ ვებზე რაც თავსდება ანუ ჩვენ ორი ახალი ამბების სამსახური ქონდა რა ქონდა ორი სამსახური ქონდა ახალი ამბების ორი რედაქცია რა შუაში ანუ ვები პლატფორმა ჩვეულებრივი პლატფორმა რადიოს ორი კი არა სამი გვაქვს რადიოს ახალი ამბები გვაქვს ტელევიზიის ახალი ამბები გვაქვს ვები სტრუქტურული ერთეული ხო გვაქვს ერთი ახალი რადიოზე გეტყვი რა შუაში ახალი ამბები ხოთეს მარტო ახალი აქ ხდება რადიოში არ ხდება ახალი ამბები ხო და იქ რომელი სამსახური აქვეყნებს რა რესურსი რა შუაში ანუ ვებზე მაუწყებლიდან ვებზე რაც გავა მაუწყებლის პროდუქტი ამის გამტარი უნდა იყოს ვები ხალხო რას მილაპარაკებ მართლა ვერ ხდები და მაშინ თუ ასე უნდა იყოს მაშინ რატო არ არის რადიოს სამსახური რადიოში ახალი ამბების გამტანი ხო აბა ვინა გამტანი ახალი ამბების რადიო სიგნალი გესმის მანქანაში ტელევიზიას ხედავ ეკრანში ვებზე უნდა გააკეთოს ვები მაკაცო რა მე ვერ ვარ სამი პლატფორმა ხოა და ვების პლატფორმა აღარ არსებობს ხეს ამას ვერ ხედავ რადიოს საინფორმაციო პლატფორმა არსებობს არსებობს მითხარი რა ქალმოთამლე ვერ ხვდები რას ლაპარაკობთ ანუ ჩვენ პრიორიტეტს რო ვამტკიცეთ კორესპონდენტი არ ყავს ახალი ამბების სამსახური უნდა იყოს ან სამი პლატფორმის მიხედვით ან უნდა იყოს ერთი სამივე პლატფორმისთვის სხვაგვარად როგორ შეიძლება იქეთ რომ იყოს ერთი სამივე პლატფორმისთვის ანუ ვებგვერდის სამსახური რატო შექმნა მაუწყებელმა ვიცი თუ არ ვიცი თუ არის დაპარაკს აზრია რატო შექმნა მიმდინარე მაუწყებლობის სამსახური რატო შექმნა რადიო მაუწყებლობის სამსახური იმიტომ რომ მან მის საქმე გააკეთოს ვების საქმეს ახალი ამბები რაფერ გააკეთებს ანუ ახალი ამბები რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს ანუ ჩვენ ვებგვერდი არ ვიცით რას ნიშნავს მაშინ ტელევიზია გვაქვს საეთერო სიგნალი და ვებგვერდი რა თქვინა ტელევიზია თქვენ რა ვთავაზობთ ის პასუხისმგებელი რა გავაკეთოთ ახლა ელემენტარულ საუბრობ ხომ აჭარა TV ჯირო წერია იმას პასუხისმგებელი ვებგვერდის სამსახურია სიგნალი გვაქვს მაშინ საეთერო და რაღა თქვინა ვებგვერდი გავაუქმოთ კაცო კი ბატონო ამ სიგნალზე ტელევიზიის სიგნალზე პასუხისმგებელია რომ ბადე განათავსოს მიმდინარე მაუწყებლობის სამსახურმა არა მიმდინარე მაუწყებლობის სამსახური არა პასუხისმგებელი ახალი ამბების შექმნაზე ბატონო სოსო ვებგვერდის სამსახური რას ნიშნავს შინაარსს ხო ვიცით ჩვენ გვიდოდა ვებ პლატფორმა ხო და ვებ პლატფორმა იყო და ვებ პლატფორმა ძალიან გაგიმარტივდება თუ ჩამოთვლი რას ნიშნავს მარტივად ან თუ კიდე მე ჩამოთვლი რას ნიშნავს ვები
რა უნდა იყოს? იქ ახალი ამბების კომპონენტიც გარდა სხვა კომპონენტებიცაა, ხო? რა თქმა უნდა. მე მაგრამ ახალი ამბები ერთ-ერთი ნაწილია, რაც ვებმა უნდა გაგდეს. შეიძლება ეკრანზე რაც გადის, ის თუ გადაათამაშე ვებზე რა გამოვიდა, ეს არსებითი? ანუ ვები ცალკე სამსახური უნდა იყოს, ხო? მან უნდა, ანუ იდეა ის იყო ჩადებული, ნახე განმარტებით ბარათი იყო წარმოადგენილი 2018 წელს შევიდა ცვლილება ვირო გაჩნდა, ანუ ცალკე მიმართულება რაც ეკრანზე უყურე, ის თუ ვებზე ნახე რაღაცა ინტერესოვანია. ეკრანს გადავიხო და უკვე 21 საუკუნეა, ხო? ვერ გადაახვევ, ხო? რა თქმა უნდა, ვებზე გამოტანილი იგივე მასალები, თუ რამე არსებითი ხდება, მას ვებზე ჩამოვიტან, მაგრამ რადიოში რა უნდა გავიდეს ის მაშინ რაც ტელევიზიაში გადის. ხავტამირად. ხო, ახლა გზას მიბნევ თუ მართლა არ გიბნევ. სულ მაგაზე ვიბრძოდ, რომ რადიოს უნდა ყავდეს თავისი შემადგენლობა საინფორმაციოსი, რომელიც ცალკე პროდუქტ შექმნის. ასეთი ხო, ცალკე სარედაქციოზეა საუბარი. ამიტომ თავმჯდომარე ხომ მიხდი შინაარსს. არა, გავიგე მე შენ ვამბობ ხალხად. ასე მგონია რომ მართლა გჯერა რასაც ლაპარაკობ. ამერიკულ ტელევიზიაში ვიყავი. ამ ლოგიკით ბატონო. ამბავი რო ხდება და წავიდა რეპორტიორი, საერთოდ თანამედროვე მიდგომა და ჩვენთან უნდა შემოვიდეს ეს რა ქვია მაგას ინგლისური ტერმინია, გამახსენდება ვიტყვი. ის ერთი რეპორტიორი ხო, მულტიმედია ისა. ის იმას ვებისთვისაც რა უნდა გააკეთოს, ემატება ეს ფუნქცია. იმაზეც კი იყო კონფერენცია ჩატარებული, რომ რა ვქნა თუ ანაზღაურება თემსოფლიო კამათობდა დაემატოს თუ არა ჟურნალისტებსო და არაუ რა ვქნათ დღეს ასეთი ჟურნალისტიკაა, ესეთი პასუხი იყო. ის ერთი ჟურნალისტი რომ მიდის ამბავზე, ის აკეთებს ვებისთვისაც. ანუ ერთ რედაქციაში წდება, იგეგმება და ხორციელდება ბატონო სასო, ერთი რედაქცია, ეს სხვა საკითხია, რა თქმა უნდა, მშელობაში არ მოხდებით რომ შინაარსი ვერ გავიგე. ვების სამსახური ნიშნავს, რომ ცალკე დამოუკიდებელი სტრუქტურული ერთეულია და მან აპასუხისმგებელი ვებზე რა მოხდება. ეს თუ ასე იყო აქამდე და დირექტორმა ეს გამოშიგნა, ამაზე რეაქცია გვაქვს თუ არა ჩვენ კითხებს რატო არ უსვამთ დირექტორს, ანუ სტრუქტურა დაარღვია, ხო? ხვალ შეიძლება მიმდინარე მაუწყებლის მე ვიცნობ ვების წინადებულებას და ახლანდელდებულებას და ახლანდელდებულება გაცილებით დახუნძურული და ყოვლისმომცველია. დახუნძურული რას ნიშნავს? ვებგვერდის სამსახურს უფლებამოსილება არ აქვს რომ ვებზე პროდუქტი განათავსოს, კაცო და ესა უფლებამოსილება, მაშინ სამსახური რაღაც მინდა მოეტანა და გაგვეუქმებიათ ლათ, ხო? ანუ მეჭეჭისავით რომ დარჩა გამონაზარდე იქარა, რა უნდა გააკეთოს ვებგვერდის სამსახურმა, პლატფორმა ჩვეულებრივ ხვალ შეიძლება ამ ლოგიკით ახალი ამბების სამსახურის დებულება შეცვალოს. 30-მდე სატელევიზიო და რადიო პროგრამა ფინანსდება ბიუჯეტიდან იწარმოება, ხო? ბატონო სოსო, ვებ პლატფორმა ნიშნავს იმას, ანუ თითოეულ პროგრამას უნდა კონდეს ზოგიერთს, რომელსაც ერთი დღე სოფელში განთავსდება ვებგვერდზე, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ცალკე პლატფორმა, ცალკე მიმართულება, მან უნდა შექმნას ახალი ამბები, უნდა განათავსოს. სხვა საკითხი, ჩვენ უნდა გავაპიროთ ჩვენი გადაცემები. რას ლაპარაკობ, გია? მაშინ მიმდინარე მაუწყებლის სამსახური რატო არ ქნის ახალ ამბებს? მაგ ლოგიკით. მიმდინარეს მიმართულება, ჩვეულებრივ ამ ლოგიკით შეიძლება ხვალ დირექტორმა ამას შეაქმნიებს. შეიტან სულაც დებულებაში და შეაქმნიებს ახლა პრობლემა კი არა ამ გაგრძელებით. მიმდინარეს ხვალ შეაქმნიებს ახალ ამბებს. და პრობლემა არ იქნება. იგივე ფუნქცია, ანუ ერთს გამოართვა და მეორეს მიცა სტრუქტურა მოშალა ადამიანს რომ მოჭრა ცალი ფეხი ერთ-ერთს ეყოფა უთხ რაღაცო. რა გამოართვა, როდის ქონდა? ვებგვერდმა უნდა ახალი ამბების სამსახურის გარდა რომელ სტრუქტურულ ერთეულს ქონდა კანონით, დებულებით, ლოგიკით ახალი ამბების წარმოების უფლება არ ქონდა. როგორ გამოართვებდა? ცალკე მიმართულება ვებ პლატფორმა იცი რა თქმა უნდა. ცალკე მიმართულება რადიო, ტელევიზია და ვები და ერთი ახალი ამბების სამსახური. და ერთი ვებგვერდი, არა, ბატონო, ერთი ვებგვერდია ყველასთვის, ბატონო, ის განათავსებს რადიოს პროდუქტს, ერთი ტელეარხია ყველასთვის. მის პროდუქტს ანუ, ხო? გასაგებია ხა რაში თარგეთახებია ბატონო გია ბუნებრივია იმაზე. ხო, რა თქმა უნდა, ახლა მაგრამ მე მინდა რომ ებიან თუ ვერ ახლობით ხალხს ესმის ეს ლაპარაკი და გამოართვა, როგორ გამოართვებდა იმ ფუნქციას, რომელიც არ ქონდა. თუ ასრულებდა. რა არ ქონდა ბატონო, რა არ ქონდა? კანონით არ ქონდა და თუ ის ასრულებდა, დიდი მადლობა ბატონო. ჩვენ მაუწყებლის მრჩეველთა საბჭომ სტრუქტურა შექმნა და თქვა რომ ვების მიმართულებით მუშაობდეს ეს სტრუქტურაო. ეს სტრუქტურა აღარ მუშაობს ვების მიმართულებით და ვითომ შექმნა მიმდინარე მაუწყებლობის სტრუქტურა. კანონი სადამბობს რომ ტექნიკაზე იმუშაოს, სად მიამბობს, ხვალ ტექნიკის სამსახურს დაავალებს რომ შემიქმნი ახალი ამბები და ასე გაატარებს შეულებრივად, ხო? მაგას დაავალებს მე ვილაპარაკ. გასაგებია, ბუნებრივია რაშიც არ დაგეთახმებიან, იმაზე პასუხს არავინ არ მოითხოვს, ხო? ლოგიკურია, გასაგებია თქვენი არგუმენტი, ყველა არგუმენტი გასაგებია, ოღონდ განმარტება მინდა ერთი გავაკეთო. მაუწყებლობის შესახებ კანონი დასახვეცი ბევრ ნაწილში განსაზღვრავს, რომ მრჩეველთა საბჭო ირჩევს დირექტორს და ასე შემდეგ. ოღონდ იქ არ წერია დირექტორი არის მენეჯერი თუ არის თავი რედაქტორი. ოღონდ შემდეგ ნაწილებში რომ შედიხარ დეტალებში მაუწყებლობის შესახებ კანონის
ცალსახად იგრძნობა კანონის სულისკვეთება, რომ დირექტორი არის მხოლოდ და მხოლოდ მენეჯერი და მას არ აქვს მთავარი რედაქტორის ფუნქცია, გამომდინარე იქედან, რომ მთავარი რედაქტორი ან საინფორმაციო სამსახურის უფროსი განსაზღვრულია, რომ უნდა იყოს სტრუქტურულად ერთეული დამოუკიდებელი და ასე შემდეგ. კანონი განსაზღვრავს, რომ მთავარი რედაქტორი ყავს ტელევიზიას. აქედან გამომდინარე, ხა რამდენი რედაქტორი, მთავარი რედაქტორი შეიძლება ყავდეს ტელევიზიას. საინფორმაციო პოლიტიკური მიმართულებების პასუხისმგებელი რედაქციულ მიდგომებზე პასუხისმგებელი და სარედაქციო მიდგომებზე პასუხისმგებელი არის ერთი რედაქტორი ტელევიზიაში, ამას განსაზღვრავს კანონი. თუ მაგ ლოგიკას გავყვებით, რასაც თქვენ ამბობთ, შეიძლება პერსპექტივაში მასეც იყოს, რომ ადრე თუ გვიან, თქვა, ტელევიზიას თავისი მიმართულება და პლატფორმები მქონდეს, რადიოს თავისი და ვებს თავისი, აბსოლუტურად დამოუკიდებელი, მათ შორის ბიუჯეტი, სტაფი და ყველაფერი, შესაძლოა, ასე ვთქვათ, ამაზე ვიმსჯელოთ, ჯერჯერობით კანონი მაგის საშუალებას შეიძლება აგვაძლევს და ჩემი შეფასებით კი ბატონო, კი, მესმის. მაგრამ რადიოს და ტელევიზიას ყავდეს ერთი რედაქტორი და ვებს ყავდეს მეორე რედაქტორი, არ ვიცი ხა რამდენად ასე ვთქვათ ჰარმონიაშია. უფროსზე საუბრობთ თქვენ. და თავი რედაქტორზეა საუბარი, ანუ ის უფროსი ახალბარო არის თავი რედაქტორი. აბა რედაქტორები ლომად ყავს ვებს. არა, გასაგებია თავი რედაქტორზე საუბრობ, ვინც არედაქციო მიდგას, რამდენი შეიძლება ტელევიზიაში ასეთი იყოს. ვებს ყავდეს სხვა, აბსოლუტურად სხვა სარედაქციო მიდგომები ქონდეს და ტელევიზიას და რადიოს რატომღაც დაჯგუფებულად ყავდეს ერთი სხვა. ხო არ არის ლოგიკური თუ იმჟელებთ იმაზე რომ ასე ვთქვათ წავიდეთ მაგ რეფორმებით რომ ყველა პლატფორმას საკუთარი თავი რედაქტორი და საინფორმაციო მიდგომები ჰქონდეს არ ვიცი შეიძლება იმჯეროს ადამიანმა მაგრამ ახლა კანონი განსაზღვრავს რომ საინფორმაციო სამსახური არის ამავე დროს უფროსი არის ამავე დროს თავი რედაქტორი და განსაზღვრავს სარედაქციო მიდგომები მოჩახვალ დეტალებში წერია მაუწყებლობის შესახებ კანონში რომ საინფორმაციო მიმართულებების სტრუქტურული ერთეულების დამოუკიდებლობას უნდა ითვალისწინებდეს დებულება და ამით ხაზგასმულია და გამიჯნულია დირექტორი რედაქციის საინფორმაციო მიმართულება არ წერია იქ სტრუქტურული ერთეულების სარედაქციო დამოუკიდებლობა წერია ნიუსის მაუწყებელში შექმნა სტრუქტურული ერთეულება სტრუქტურული ერთეული ვების მიმართულებით მაუწყებლის ვებზე რაც ხდება პასუხისმგებელი იყო ვებსამსახური და დღეს მაუწყებლის ვებზე რაც ხდება ნიუსის გაკეთებაზე ნიუსი რაშვაში ნიუსი შეიძლება გააკეთოს ხუთმა მიმართულებამ ხო ვების მიმართულებით ნიუსზე პასუხისმგებელი ვებგვერდსამსახური რედაქტორი ეთერის მიმართულება რედაქტორი რაშვაშია მიმართულებას ყავდა გიგო ხელმძღვანელი მიმართულებას და ხელმძღვანელ სამსახური გააუქმა პრაქტიკულად რასაც ოსო ამბობს არის რომ სარედაქციო ფუნქციები უნდა ქონდეს თავად რედაქტორს. ეს რაშვაშია. ანუ ის ვებგვერდზე რაც უნდა გაკეთდეს ნიუსის სარედაქციო მიდგომა. ჩვენ ახლა ამბობ რომ ერთი ცენზორი არსებობს სამი პლატფორმაზე? ცენზორი თუ არსებობს და მაშინ სამივეზე იყოს და ვიდეო რედაქციო. იქ არსად არ წერია რომ ადამიანები გარანტია. ორზე რატომ უნდა არსებობდეს იგივე ცენზორი? იმაზე თუ სარედაქციო მიმართულებით დამოუკიდებლობა დაარღვია დირექტორმა და ამას ჩვენ ხედავთ თუ ვერ ხედავთ? ამის თქმა მინდოდა მე სხვა არაფერს. გია ხედავთ, იმიტომ რომ რადიოსა და ვების მიმართულებით საინფორმაციო ხელმძღვანელის მოადგილე ვიყავი მე. თქვენ მუშაობდით მაშინ HR სამსახურის უფროსად. წინა ხელმძღვანელმა, წინა დირექტორმა ისე მომაცილა ეს ვების ფუნქცია და ისე გააკეთა ეს ყველაფერი, რომ არც თქვენ გამოგიგზავნიათ ჩემთვის წერილი და არც არავის უცნობებია და პოსტფაქტუმ გავიგე რომ ვიღაც ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ გითხარით ვების მიმართულებით არ ყოფილი ხარ მოადგილე არასდროს თავიდანვე დამტკიცდა ხელშეკრულებას მოგიტანთ სახში რაც არის წლის 1 თებერვლის ცვლილებით თქვენ იყავით რადიოს მიმართულებით მოადგილე ქალბატონო თამარ. რატო არ ქონდა ამის შესახებ მე არაფერი ინფორმაცია. ეს იყო თუ არ მახსოვს თუ ასე იყო ეს იყო პროექტიდან გადახვევა, იმიტომ რომ უნდა ყოფილიყო ვებგვერდის მიმართულებით. ეს დროს როგორ ვიყავი და 2016 წლის ნახეთ ხო ახლა ჩვენ ხო არ შეგვიძლია სინერგიის ნამუშევარი ნახე და ზუსტად წერია ის რომ რადიო და ვებგვერდის სინერგიის ნამუშევარს ვებგვერდზე შეიძლება ვებგვერდზე ნახეთ და დამტკიცებული საჭადო განრიგი კაცო დამტკიცებული 10-თა პროექტს და რაც იყო შეცდომა აცდენია თურმე 2016 წლის 1 თებერვალს დაინიშნეთ რადიოს მიმართულებით მოადგილე ქალბატონ თამილა ვები არ ყოფილა არსად შეიძლება რომ თქვა. ხელი მაქვს მოწერილი ვების მიმართულებით. ესე მე ვებგვერდში როგორ წარმომიდგენია მე როგორც ახლა ერთ ადამიანს რომ გარდა იმისა რაც ახლა ვებგვერდზე თავსდება და საზოგადოებას აწუდის ინფორმაციას ჩვენ ცხოვრობთ დღეს ინფორმაციულ ასე ვთქვათ ეპოქას, საინფორმაციო ეპოქაში ვწოვ. ინფორმაციის ბუმი არის. ტელევიზიას აქვს ეს მთავარი ფუნქცია რომ პირველი მოიპოვოს ნებისმიერ სარედაქციო ასე ვთქვათ, მაუწყებელი იქნება ეს თუ გაზეთი იქნება, ჟურნალი იქნება თუ რომელიმე სარედაქციო ასე ვთქვათ ორგანიზაციას, ყველას აქვს ერთი მთავარი ასე ვთქვათ დანიშნულება, რომ პირველი მოიპოვოს ინფორმაცია.
მე სწორედ აი ამ თვალსაზრისით, სანამ დავუშვათ 12-იანზე, სადაც მთავარი ნიუსის, ასე ვთქვათ, მოკლე მიმოხილვა მიდის, საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩვენი მაუწყებლის 12-იანზე გავა რაღაცა ნიუსი, შეიძლება ინფორმაცია ჩვენ უკვე მოპოვებული გქონდეს და ეს გავიდეს ჩვენი ვებგვერდის საშუალებით. ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის დავსვი კითხვა იქ ვინც არიან კომპეტენტური პირები, თვითონ ამ ვებგვერდის სამსახურში და მაშინ მკითხე რომ ყავს თუ არა შენ დავუშვათ შენი ჟურნალისტი, შენი ოპერატორი, რომ ის ინფორმაცია ოპერატიულად მან მოამზადოს და პირველი შენ მოგცეს რომ სანამ 12 საათიანს არ დაელოდოს, ასე ვთქვათ, ტელევიზია და გავიდეს და ინფორმაცია გავრცელდეს. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთგვარი ბრძოლა აი ამ ინფორმაციას და ეს არის მთავარი არსი ზოგადად საინფორმაციო სამსახურის და ზოგადად საინფორმაციო სამსახურის ნდობაზე ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული, თუ კი საზოგადოებას არ ექნება აი რელევანტური უნდა იყოს ეს საკითხი საინფორმაციოს მიმართ ნდობა მას შესაბამისად ის ამის მიხედვით საზღვრავს უკვე იმ ტელევიზიას უყუროს თუ არ უყუროს საერთოდ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ინფორმაციის პირველ წყაროს ასე ვთქვათ მოპოვების ესე ჭიდილია ესე ვთქვათ ანუ კონკურენცია სხვადასხვა არხებსა თუ სარედაქციო ორგანიზაციებს შორის. ეს ერთი საკითხი, ხოლო რაც შეეხება ხა გია რაც თქვენ ასე ვთქვათ დასვით საკითხი სარედაქციო პოლიტიკასთან დაკავშირებით მე ამაზე არაერთხელ სხდომაზე აღვნიშნე რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას სარედაქციო საბჭო, რომელსაც ჩვენ გვალდებულებს კანონის მიხედვით და დებულებაც გვიქვას, ხო? დებულებაში შეჩერებული იყო უბრალოდ. კი, საინფორმაციოს უნდა ყავდეს თავისი რედაქტორი, მაგრამ იქ უნდა ასევე იყვნენ სხვა რედაქტორებიც, გინდა ვებგვერდის სამსახურის რედაქტორი, იმიტომ რომ საერთო პოლიტიკას უნდა ემსახურებოდნენ, რომელიც გაწერილი გვაქვს კანონში კონკრეტულად რა სარედაქციო პოლიტიკას უნდა ატარებდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. რომ უნდა იყოს დაცლილი ნებისმიერი პოლიტიკური, კომერციული და ასევე რელიგიური თუ სხვადასხვა ჯგუფების გავლენისაგან პირველი უთხუარია ობიექტური ჭეშმარიტი ინფორმაცია და უკვე ჩვენ ვშლით მე პრიორიტეტებს იმ თემატიკის მე-16 მუხლის მიხედვით, რაც ევალება საზოგადოებრივ მაუწყებელს. ამის გადახვევა, ასე ვთქვათ, არანაირად საზოგადოებრივ მაუწყებლობის ამის უფლება არ აქვს. შესაბამისად, სარედაქციო პოლიტიკის დამოუკიდებლობაზე პასუხისმგებელი უნდა იყოს სარედაქციო საბჭო. ეს არის ჩემი მოსაზრება და თუ შეიქმნა ეს, იქნებ ვინმე მითხრას ამის შესახებ. აქ ყველა დამეთანხმება, ყველა მეცის 2016 თებერვლის რეფორმებით ითვალისწინებს დებულებას სარედაქციო საბჭოს მოქმედებას უბრალოდ მოქმედებს ეს სარედაქციო საბჭო. გავიგოთ წინა მენეჯმენტის ასე ვთქვათ გადაწყვეტილება შეჩერებულია შეკრების ძალებით თუ კი შეჭერდა შესაძლებელია რომ ახალმა მენეჯმენტმა ძალებით აღადგინოს ეს საბჭო. კი ბატონო. აგითხრათ. მადლობთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია 2020-ის დეკემბერში ვთქვათ რომ შეჩერებული იყო თუ რამე შინაარსს ხედავთ დირექტორი აღადგინოს და მუღარი მაშურა ხო ანუ რა ის საბჭო რაზე ვერ ხედავთ შინაარსს მე ვიყავი მე ვხედავ თუ არა მე ვიყავი იმ საბჭოს წევრი და საკმაოდ კარგად მუშაობდა ეს საბჭო და უნდა მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები რომელიც დღეს მარტო მოქმედ სიტუაციაში პასუხი დირექტორისგან რომ შეჩერებულია შენ ხელშია და აღადგინე თუ ხედავ მის საჭიროებას რეკომენდაცია გავეცე ხო სალაპარაკოთ ტოვებს აკეთა ჩვენ უკვე თავგზავს გვიბინებს და ბევრ პრობლემას ქმნის სალკე ხო აგერად მალხაზის ხედავ და მალხა ანუ მაგალითად ადამიანი Facebook სტატუსის გამო გააგდოს სამსახურიდან და ჩვენ ვითომც არაფერი ვატარებთ ხო ანუ ჩვენ ვართ ერთ-ერთი მაკონტროლებელი რომელიც ვადგენთ შრომის ზირდად პირობას ხო მაუწყებელში რომ ადგენენ რაღაცას უნდა აკონტროლო ხო ანუ არსებით პირობას ურღევს თანამშრომლებს მაუწყებლის დირექტორი და ჩვენ გვაქვს რეაქცია რამე ამ რომელიმე ამ შემთხვევაში ხო ანუ თვე არ გასულა სხდომა არ გასულა რომ ერთი რაღაც წიმსრებად 2-3 თანამშრომელი სხდომამდე მაუწყებლის დირექტორს არ გაეგდო ხო აღა 15 ივნისი მოვა აგერა ანგარიშის ჩაბარების თარიღი და ერთი 3 ახალი კიდევ იქნება შემთხვევა და ჩვენ ვითომც არაფერი ვატარებთ ყველაფერს ხო ანუ ჩვენ ვართ ერთ-ერთი მაკონტროლებლები და მაუწყებლებით ამბობთ იქნება ჟურნალისტიკაში ფაქტი და მოსაზრება გამიჯდული უნდა იყოს გავიგეთ თქვენი მოსაზრება ანუ მე მაინტერესებს კოლეგების მოსაზრება თქვენს ასე ფიქრობთ რომ ეს მისაღებია ახალ-ახალი სურპრიზები გვახვედროს ანუ უსაფუძვლო განთავისუფლების და ადამიანების დევნა რაღაც გაერთიანებების მიმართულებით ეს ხო ნორმალურია რა. ჩვენ მოვიწვიოთ სამუშაო შეხვედრა და დავპატიჟოთ მენეჯერი შეხვედრას. კი ბატონო თამილა გეთანხმებით ნამდვილად. მე ზოგადად მომხრე ვიყავი მის მომხრე კი არა და კანონის მე მართლობთან შეხვედრაც მინდა. როდესაც მედიაციის პროცესი დაინიშნა, უნდა ჩართულიყო ამ მედიაციის პროცესში და უნდა აეხსნა ამ მედიატორისთვის და საზოგადოებისთვის ზოგადად ეს ერთგვარი ფორმა არის ხო?
თუ რატო გააკეთა ის კონკრეტული მოქმედებები, ასევე ანგარიშიც მოვთხოვე, ანგარიშის წარმოქმნის დროს ვთხოვე, რომ იმ ყველა იმ გადაწყვეტილებებზე, სენსიტიურ გადაწყვეტილებებზე, რომელზეც ქონდა როგორც ანუ თანამშრომლებს კონკრეტულად ვისაც შეეხო, ასევე საზოგადოების ჯგუფებს ქონდათ თავისი მოსაზრებები, რომ რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება. მან სამწუხაროდ ვერ ახსნა ეს, გარდა რაღაცა რეიტინგებით შემოიფარგლება, მოკლედ არ იყო ეს ისეთი, ასე ვთქვათ, მყარი არგუმენტები, რის გამოც შესაძლოა დაუშვათ მეორე მხარე დაერწმუნებინა იმაში მაინც, რომ რაღაცა სამართლებრივად მოხდა. შესაბამისად, ეს საკითხი უკვე სამართლებრივად გადავიდა სასამართლო დავის საკითხში, წინა მენეჯმენტის დროსაც იყო რიგი განთავისუფლებები და მაშინაც მრჩეველთა საბჭომ მე არ მახსოვს რაღაცა ესე პირდაპირ ესე ვთქვათ, ანუ კანონის ფარგლებში შეიძლება პოზიცია რაღაცა მოსაზრება, რა თქმა უნდა დავაფიქსიროთ, მაგრამ ესე კონკრეტულად გადაწყვეტილებებში ვერ შევდივარ. მრჩეველთა საბჭო თამარ თუ არის ან სხდომაზე ნახე, ჩართული იყო აგზავნიდა მოსაზრებებსაც ადმინისტრაციაში და მთელი პროცესი იყო და გათავისუფლებული თანამშრომლებს უსმენდა კიდეც იწვევდა სნოებს და ჩვენ რეაქციაც არ გვაქვს საერთოდ ხალხო. გადაცემები კი არა, მოსაზრება არ მახსოვს დაუშვათ მე ყოველ შემთხვევაში რამდენად ვაგებდი თვალს. შეიძლება რაღაც არ მახსოვს, მაგრამ არ ნიშნავს რომ არ მომხდარა, ხო? რაღაცები ხდებოდა და არ გამოვრიცხავ იმასაც რომ რაღაცა შეიძლება რეაგირება იყო, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ხა საზოგადო აქტიურად ანუ უყურებდი აჭარის ტელევიზია და ესეთი ასე რომ მრჩეველთა საბჭო გამოსული იყოს და დირექტორმა ეს რა ანუ ხო ხდება მახალს გათავისუფლების ცნება იცი შენ გათავისუფლებული თანამშრომელი რო შესული იყო იმ თვალ საბჭოში ანუ მოსულია გუშინზე გათავის რომელმეს კითხვა გვაქვს ეკითხებით რომ არ გვაინტერესებს ხო ის თვალ საბჭო ურეკავდა მოყავდა და უსმენდა საათობით ადამიანებს ის უსმენდა ირაკლი ბაკურიძეს და ნინო გორჯელაძეს ირაკლი ყველა რაგვარია კაცო ყველა უსმენდა კაცო რომელმეს გაინტერესებს რატო გაათავისუფლა მალხაზი გვაინტერესებს რომელიმეს კითხეთ რა ხდება კაცო დაუსვით კითხე შეგეთქვა დაუსვით ხო ჩვენ მაკონტროლებლები ვართ და ხალხი ადამიანი კი პუბლიკაზე მუშაობთ ახლა თქვენ მაგრამ ხალხს საქმე გამოიწვია და გავეცადა დოკუმენტაციას ხო და კითხვები არ გაქვს შეკითხვები ქონდა ბატონ ბახს არა ერთი დავასრულებ რომ ჩემი მოსაზრება ბოლომდე მივიყვანო ესე იგი ეს საკითხები არის უკვე სასამართლო დავისე და მე დარწმუნებული ვარ როგორც წინა მენეჯმენტის დროს უკანონო გადაწყვეტილებები სასამართლომ გაამართლა ეს ადამიანები და დაბრუნდნენ სამსახურში ნუ ყოველ შემთხვევაში ვინც გასაჩივრა და მე ვიცი რომ ყველას გასაჩივრებული აქვს ჩვენ ეს სტავს ანუ თამარ რაუნდობიჩი საუბრობ ადამიანები დღევანდელზე თუ წარსულ პერიოდზე გამაგები ადამიანები წინა შემთხვევაში თუ საუბარია ბატონ ირაკლიზე ირაკლის საქმე ჯერ კიდევ უზენაეშია რა იქნება არ ვიცი და იყო ერთი საქმე სხვა სამი გაწოლება არ ყოფილა აკოხდებოდა და ვის ხდებოდა ათეულობით საქმე თამარ ათეულობით არ გვაინტერესებს ინფორმაციებიც მაქვს გია ხა სხვა ინფორმაცია რას ნიშნავს სხვა ინფორმაციები ახლაც მაქვს სამართლოს ინფორმაცია შექმნილი მაუწყებელში სამართლო ადამიანი რომელიც ებრძოდა ერთ ადამიანს დღეს მისი ადგილი უჭირავს და ვითომც არაფერი ანუ ადამიანურად სირცხვილია ხო ანუ თეონა ბაკურიძეს რომ ებრძოდნენ და გააგდნენ ციხისქით ის ბრძოლელი დღეს თითქმის თეონას კამდეს და ვითომც არაფერი ადამიანი მორალურად სირცხვილია ხალხო და არ ვიცი თქვენ რეაქცია ვიღაცის ვიღაცების სკამი თუ არსებობს არ არის სკამი არ არსებობს მაგრამ იმის გამო შენი ადგილია და შენი ადგილია ამ უბანში ვარ გაზდილი და მახსოვს 90-იანებში ეს შენი სკამი არ არის შენი ადგილია ახლა გიგორო მე შენ ფეხი მოხდე ხო კარებს და მე შენ ადგილი დავიკავო მორალურად მართალი ვიქნები მართალი ვიქნები ადამიანურად არავის ეს არა მიმდინარე ეს არის მინიმალურია პერსონაჟი ვამბობ ადამიანურად სირცხვილია მეთქი ამის თქვა მინდა და რეაქცია არ გვაქვს ჩვენ თორე სხვა რამე კი არ მაინტერესებს კაცო ერთი საკითხი მაქვს მე რა ძალიან გთხოვთ მე მომაწოდეს ინფორმაცია რომ ტევე პირველს გამოუყენებია ეთნოფორის მასალა გაქვთ თუ არა ამის მე ვფიქრებ ვინმე იქნებოდა აქ ისეთი რომ შევეკითხებოდი გაქვთ ამის შესახებ რაიმე მასალა ინფორმაცია საფეროზე გადის ის ხო აქაც დაჭრილი ყოფილა მოჭრილი იყო ბოლოში აჭარის ტელევიზიას მადლობას უხდიდა ეს სულ ახალია ეს მომაწოდეს არ ვიცი იქნება გქონდა თქვენ ეს მასალა თვითონ შეწუხებული იყო ეთნოფორის ავტორი მე როგორც ვიცი ეს შეწუხებული იყო ეს აღადგინეთ ეს პროექტი არ გინდა ქვევრისპირული კარგი პროექტი ისევე როგორც მგზავრის წერილები ძალიან კარგი პროექტები იყო თან და მე ჩემთვის მე ახლა სანამ მოვიდოდი აქ აჭარის ტელევიზიის ზოგიერთ გადაცემას არ უყურებდი და ჩემთვის აღმოჩენა ეთნოფორი მე არ მეგონა ასეთი კაი გადაცემა თუ იყო ეთნოფორი ნამდვილად აღმოჩენა როგორც მაყურებლისთვის და მრჩევლისთვის შემდეგ
სერიოზულად ვამბობ. გმადლობთ მეთქი. აი ერთი ის რა ლალაფაღავას რომ იყავს გადაცემა, ისიც კარგი ძალიან მომწონს. გმადლობთ. ეთნოფორი ძალიან კარგი ეთნოფორი სატელევიზიო სივრცეში არის გამორჩეული გადაცემა პრაქტიკულად მსგავსია. ძალიან მე ჩემთვის იყო აღმოჩენა ეთნოფორი, აი ეთნოფოლკლორზეა და პრაქტიკულად კულტურულ მემკვიდრეობას ინახავს ქვეყნის არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას ინახავს დოკუმენტურად. ხო, ეს TV პირველზე მინდოდა, ეს ეთნოფორზე მინდოდა თქმა და კიდე ერთი რაღაც. გია, მე დაგეთანხმებით, რომ მენეჯმენტთან შეხვედრა არის აუცილებელი. ძალიან გთხოვთ ბორდის თავმჯდომარეს მიმართავ ჩანიშნოს რაღაც შეხვედრასავით და აუცილებლად მინდა მმართველთა საბჭოსთან შეხვედრა თქვენც თუ გაქვთ სურვილი მმართველთა საბჭოს, იმიტომ რომ მაქვს ძალიან ბევრი თქვენი ძახით რომ არაკეთებ შენიშვნები მაქვს რაღაც რომლებიც მინდა მათ უთხრა პირადად შეხვედრა. მმართველთა საბჭოსთან მე ვფიქრობ, მხოლოდ სხდომაზე შეიძლება რომ მოვიწვიოთ. ისე არ შეიძლება. დირექტორთან კომუნიკაცია. რატო ხო წერია რომ ყველას დაბარების უფლება გვაქვს. სხდომა პროცედურაა. რო დავიბარეთ და არ მოვიდა მოყვა მაგას ამბავი და ეხლა მრჩეველთა საბჭოს სხდომაზე რო არ მოვიდეს თანამშრომელი არ შეიძლება. მმართველთა საბჭოსთან შეხვედრის სურვილი მაქვს. მმართველთა საბჭოს. იმიტომ რომ დამიდროვდა ძალიან ბევრი შეხვედრა. ისე მეგობრულად ეხლა ვინვის უგზალავს და არა პრობლემა არა, მაგრამ მონიტორინგის სამსახურს რაც შეეხება დებულებების სხდომის ამბავი. და მეგობრულად ახლა იმიტომ რომ მმართველთა საბჭო გიორგი კოხრეიძე არის მენეჯერი. იმ მენეჯერს ყავს კიდე უამრავი მენეჯერი ქვევით. ის უამრავი მენეჯერი უნდა ასრულებდეს ძალიან დიდ საქმეს და დიდ სამუშაოს. რაღაცეებში ვხედავ ხარვეზებს და მინდა ჯერ მათთან ვისაუბრო და მე ვნახოთ. მე შეიძლება საჯაროდაც. აი უნდა გკითხოთ რატო არის ეს. დირექტორთა შეხვედრა შეიძლება სამუშაო ფორმატშიც და მმართველთა საბჭოსთანაც შეიძლება სამუშაო. მეგობრულად ეხლა არ თქვენ შეგვიძლია დავიბაროთ მმართველთა საბჭოს. არ უნდა არავის კომუნიკაცია თუ კომუნიკაცია უნდა და ვიღაცა შეხვედრა უნდა და ეს ახლა რეგლამენტირებული არა. ერთ გადაცემაში მკითხეს თქვენო საერთოდ რასაკეთებთო მრჩეველთა საბჭო და მუშაობთ მეთქი იმაზე რომ თქვენ ხელფასი მიიღოთ მეთქი და ამან გაანაწყენა ადამიანები ჩვენ მართლა მუშაობთ იმისთვის რომ ვიღაცას ბიუჯეტი გაუწეროთ და მივცეთ ხელფასი. არა და პირიქით იგენი მუშაობენ რომ ჩვენ მივიღოთ რაღაც. ხო არ არის ეგრე, არ არის გია ეგრე. ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. ბატონო ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, საკითხავი და საყურებელი. სამუშაო ახლა მართლა ბევრი გვაქვს. ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. სამუშაო არ ჩანს ეს, მაგრამ გვაქვს. იქნებ მივცეთ საშუალება ვის? ბატონმა ხას და რაღაცა დავასრულოთ თუ რამდენიმე საკითხმა გაიჟღერა და რამდენიმე საკითხმა გაიჟღერა, რასაც მინდა გამოვიხმაურო. პირველი არის სოფოჟენტის პოზიციის ამბავი. ერთი არის იურიდიული ნიუანსები, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. მეორე არის სხვა ნაწილი, შრომითი უფლების ნაწილი, იმიტომ რომ ამ ადამიანის უფლება რატო ირღვევა ძალიან კარგად ვიცით, ჩვენი პროფესიული კავშირის წევრია, ჩემი კოლეგა აგერ სხდომაზე. არ არის ნორმალური, დირექტორს ბევრი რაღაც უფლება აქვს ზოგადად კანონით, მაგრამ ამავდროულად შემდგომ ადამიანებთან კონკრეტული შრომით ხელშეკრულებების გაფორმების დროს ის კიდე შეიძლება მაღალ სტანდარტს აწესებდეს, მაგალითად როგორც დააწესა მაია მერკულაძესთან, როდესაც მას ეწერა ხელშეკრულებაში, რომ სტრუქტურული რეორგანიზაციის გარეშე მისი გათავისუფლება არ შეიძლებოდა. ერთი არის რა წერია კანონში და მეორე არის თუ ჩვენ ადამიანს ხელშეკრულებით შევთავაზეთ უფრო მაღალი სტანდარტი მისი სამსახურებრივი უფლებამოსილების და მისი შრომითი უფლებების დაცვის. ამიტომ ამ შემთხვევაში სოფოჟღენთან მიმართებით ეს ირღვევა, იმიტომ რომ ადამიანს არსებითი შრომითი პირობები ისე შეუცვალეს, რომ მან პოსტფაქტუმ გაიგო ამის შესახებ და რომც ქონოდა დირექტორს ამისი უფლება არ არის ნორმალური ურთიერთობა დამსაქმებელს და დასაქმებელს შორის, როდესაც ადამიანს შეუკვეთს რაღაც უფლებებს და მე ეტყვი ამის შესახებ, აი რომც წაუყვე ბატონ სოსოს იმ მსჯელობაში, რომ ეს სწორია რაც გააკეთა დირექტორმა, არასწორია რომ ამის გაკეთების მერე ეუბნები ამის შესახებ თანამშრომელს. ეს არის ადამიანების შრომითი უფლებების დარღვევა. მე მესმის რომ თქვენ ჩემი გათავისუფლების ამბავიც არის ადამიანის შრომითი უფლების დარღვევა და ამავდროულად ვფიქრობ რომ სისხლის სამართლის კოდექსის დარღვევის ნიშნებსაც შეიცავს და ამ მიმართულებით ვიდაო. უბრალოდ მე მინდოდა ამ სხდომაზე მეთქვა რომ შეიძლება ამ მრჩეველთა საბჭოს პასუხისმგებლობის საკითხი სამართლებრივად ვერ დადგეს, მაგრამ პოლიტიკურად და მორალურად დადგება ამ მრჩეველთა საბჭოს პასუხისმგებლობის საკითხი, იმიტომ რომ თქვენ პასიურობით თუ არ ცოდნით თუ არაკომპეტენტურ თქვენს უმრავლესობას და უმცირესობას არ გულისხმობ მათ შორის გია ქარციოდესაც, რომელიც გიორგი კოხრეიძის თქმით
მაგალითად ტექსტებს მიწერს, ხო? მთელი ამ შემადგენლობის პასუხისმგებლობის საკითხი დადგება მინიმუმ მორალურად იმის გამო, რომ თქვენ აკვირდებით ყოველდღიურად ადამიანების შრომითი უფლებები როგორ ირღვევა. მე აქ მოდიხარ სხდომაზე და საუბრობთ, რომ სახელმწიფო სისტემა არ მოგწონთ, დაზღვევები არ მოგწონთ, ის არ მოგწონთ. ეგ ყველაფერი გვეწერა ჩვენ კოლექტიური დავის დოკუმენტში, რომელიც შევიტანეთ და დირექტორმა არც მორიგების პროცედურაში მონაწილეობაზე უარი თქვა და უხეშად თქვენ დაავია ჩემს კანონი. უფლებამოსილებაში მალხას ვერ შემოიჭრებით და ვერ მასწავლით მე როგორ უნდა ვთქვა და რა უნდა ვთქვა და ახლა თქვენ უნდა დაინტერესებული თქვენ მე მესაუბრებით ახლა მენტორული ტონით, რასაც მე თქვენგან არ მივიღებ. პირადად გამოთქვით აზრს. გამოთქვით აზრს. საუბრები მრჩეველთა საბჭოს ინსტიტუტს და არა თქვენ ან გიას არა, ჩემს ნალაპარაკებს გამოგაქვთ ციტირებად და იმით. არა მარტო თქვენ ლაპარაკობთ არასამართლიან ანაზღაურებაზე, მეც ლაპარაკობ სოსოც და გიაც და ეგ ყველაფერი გვეწერა კოლექტიური დავის დოკუმენტში და დირექტორი არ დაჯდა მოლაპარაკების მაგიდასთან და ამის გამო მას შენიშვნა უნდა მიეცეს მინიმუმ, იმიტომ რომ მორიგების პროცედურაში მონაწილეობაზე თქვა უარი და საერთოდ არ მოისმინა რა პოზიციები და არგუმენტები ჰქონდა ჩვენ. ერთადერთი სახალხო დამცველის დასკვნაზე რა გააგზავნა პასუხად ყველამ ნახეთ. კიდევ ერთი გადაცემა დარტყმის ქვეშ გააგზავნა პასუხი საოცარი, შეგვიძლია გამოითხოვო და გაიცნო. სახალხო დამცველს ჩვენთვის პასუხი საერთოდ არ გამოუგზავნია შეგვიძლია. საკითხავია ძილის წინ ყავასთან ერთად სხვა შორის, ისევე როგორც ათვლის კუთხისთვის გაგზავნილი წერილი, თუმცა ეს ალკე ამბავი. ამიტომ გთხოვთ და მოგიწოდებთ, რომ დაინტერესდეთ ხოლმე, როდესაც მაუწყებელში ადამიანების შრომითი უფლება ირღვევა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ როგორც ინსტიტუტს კონტროლის ვალდებულება, პიროვნულად არავისთან პრობლემა არ მაქვს, მე ვსაუბრობ ახლა ინსტიტუტზე და ინსტიტუციური კონტროლის მექანიზმზე, რომელიც ვფიქრობ, რომ მოშლილია ამ მაუწყებელში თითოეულისადმი პირად პატივისცემის მიუხედავად. მადლობა. თქვენ შენიშვნებთან დაკავშირებით ახლა მეც მაქვს მოსაზრების გამოთქმის რაღაც მოსაზრებები, ახლა არ გავმახვილდები, იქნება მაგალითად ჯერობა დარწმუნებულია, მათ შორის თქვენს მიერ წარმოქმნილ დოკუმენტზე შრომით დავასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ჩვენ შევთანხმდით კიდეც რომ ამაზე იქნება საუბარი და მრჩეველთა საბჭო ღია და მეც მაქვს შენიშვნები და ბუნებრივია განსხვავებული აზრი გვაქვს და დისკუსია შეიძლება მოეწყოს და თქვა შევაჯეროთ აზრები, იქნებ თქვენ აღმოჩნდეთ მართალი და იქნებ მრჩეველთა საბჭოს ზოგიერთი წევრი. ბატონ გიგო, მე შემიძლია დავამატო, მე მქონდა ბატონ მალხასთან მრჩეველთა საბჭოში შეხვედრა და მქონდა სურვილი რომ შევხვედროდით მე ალტერნატიულ პროფკავშირს და შემდეგ მალხაზმა მომწერა მე წერილი, შენახული მაქვს ის წერილი, რომ სივცე თქვენთან სასაუბროთ არ გამოიძებნაო. ხო, თუ არ გამოიძებნა? არ ვიკამათოთ რა, ხო. იქნება ხო ვთქვით რომ ეხლა გადაიაროს პანდემია, ეხლა ნუ მოვიყრით თავს მართლა ისეთი პერიოდი იყო რომ მე მგონი ბევრია თქვენს პროფკავშირში ხო გაერთიანებული და ეხლა ამ სივრცეში ამდენი 80-მდე ადამიანია გუშინ თქვენს ათვლის კუთხეში. თქვით კიდეც რომ საჯაროა მზად ვართ ღია უისმინოთ გავეცანი მაქვს შენიშვნები მე ხვებცას ექნება ასე ვთქვათ შენიშვნები ალბათ და გავმართოთ მაგასთან დაკავშირებით ასე ვთქვათ აზრები გავცვალოთ. გექნება საშუალება თქვენს და სხვაებსაც რა თქმა უნდა მრჩეველთა საბჭოსთან კომუნიკაციის ბუნებრივია მომავალშიც და ყოველთვის ღია მრჩეველთა საბჭოს კარები და შეგიძლიათ მობრძანდეთ. არავის უფლებები არ იყვებოდეს საერთოდ რა. თუ სხვა საკითხები არ გვაქვს დღეს აგვიძებდა. მქონდა რაღაცები, მაგრამ აღარ მინდა დღევანდელს. ხო თუ დირექტორთან გვექნება შეხვედრა მენეჯმენტთან ჩამოვა და ვიცი, ხო. და დავნიშნო და შეგვიძლია ასე ვთქვათ თუ თქვენ მართველებთან შეხვედრა იქნება თუ ფორმალური პროცედური და რეგლამენტი გავყვებით რეგლამენტირებულად, მაშინ ეს უნდა მოხდეს. სხდომაზე მეგობრული შეხვედრა წინაპირ დგას. არა, მეგობრული შეხვედრა სხვა არის. მეგობრული არ ნიშნავს იმას, რომ მეგობრობაზე ისაუბრებთ და საქმე შეიძლება ისე. დიდი მადლობა. საქმიანი შეხვედრა. დღევანდელი სხდომა დასრულებული.